Wim-ის რაიმეთქო ქორავს Google Classroom-თან დაკავშირებით. იმიტომ რომ ეს პროგრამი შესაძლოა 4-წლიანი, მაგრამ შემდეგ სულ Google Classroom-თან მოიწევ შეხება და რა უკითხვა გაქვს და მე ხალე გავაკეთებ, რომ მე არ აღარ გასწორებია. ან რაუთან დაკავშირებით. არის. წინა გაკვირთან დაკავშირებით ის crash რაღაცა რაღაცა შეგავალე. ანუ იქიდან ვიწევდი რაღაც S B ორი ფორმატი იყო. ფაი თუ დებეო რაღაც ეს დებეო ხო? ან იქიდან გადმოიწევდი და მოვადით ის უნდა აგეთ და ჩემთვის დავალების მიზანი. თუ დღეს იზავთ, თაგისდებოთ რა თქმა უნდა, პრობლემა არ არის. კარგი, მაშინ ვინ არ გამომიგზავნა დავალება მაგათ გაიწევთ ხელი. შენ კიდე? შენ და ვერ გამომიგზავნა რაღაც ფორმატი. ხო, ან როგორი პოზიცია? ანუ რა იყოს? ფაზა სტრაიკი მე წერტილი და სტრაიკი ეს წერტილი სტრაიკი გაფთორდა ან რო გამოწერი ალბათ სახელის შეფასებას გადააწერი და გაფთორდა აი მაშინ მე კიდე ერთხელ ნახოთ შესონდეს გამოსწორდეს კიდე მეტი არ არის თქვა და არ გვიცა აა 12 დავაკეთე და რა ვარ აა ვიზუალთან დაკავშირებით ახლა win ვერ დააკეთეთ ინფორმაცია ხელი. ან არ დააკეთეთ. მე დავაყანე, მაგრამ ისა ეს აქვია using system რომ არის, ანუ ის რა import-ს რო აკეთებს თავის იმას. ისა გამიკეთე ჩემს თავის. რაღაც დავაკეთე თუ არა. შეიძლება console application-ი არ გავიცნე და მაგით. და მაინც არ დაწერა? ანუ ეს არ დაწერა, არც როგორც ადრე გამოგვეჭდა ეკრანზე, ანუ ეს ფოტოებს თუ არა. და შინ თამკო დაწერა? კლასი და კლასი იუზერების გარშე? ან ნა ის დამისკრინე რომელს ხსნი? ან console application-ი ჩამოთვალდო. ეგ დამისკრინე, მაჩვენე რომელს ხსნი და მე მაჩვენე შიდა ჩაწერე. და გავამისკრინე. კიდე მეგონება win ვერ დააკეთე Visual Studio. შენ ვერ დააკეთე არ დააკეთე? ვე. აი, პრობლემა მე რა? კიდე? ხო. ანუ ვეგეთ კიდე არ უნდა. ანუ მე ეს უნდა დააკეთე. შენ ისხარ რომ წერდი რომ ვერ ვქენიო? კიდე მაგას უნდა გაშენ და კარგი ვიღაც ამწერდა რომ 10 გიგაბაიტი უნდა და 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 ხო? კარგი. ამ კიდე ახარ თუ მე ესეთი ვინც ვერ გააფენა ან არ დააფენა? მე არ დამკნებია. კარგი, ამ და კიდე ან ყველას გავჭარე კარგი. ანუ დღეს დავალებას მოგცემთ რეალურად იქ უნდა Visual Studio-ში უნდა დავაჭრო. არა შეიძლება ისო მაგრამ არა შეიძლება არა არის ანუ შენ იდეა შეგვიძლია Windows-ი გადააყენო ნუ აპდეიტი გაუხსნა ან როგორ აპდეიტი გაუხსნა არა ოფიციალური არ Windows-ი თუ ოფიციალური არა ოფიციალური არ გააკეთებს მაინც და საიდან გაუხსნა აპდეიტი თვითონ თავისი აპდეიტი და თავისი გაუჩი შეფარდა. მოდი, თუ ვერ იზა მომწერე და ან ვარ Google-ის ლინკს დაკლიკა, ან ამინერა დაიხმო. ხო, ან თვითონ შეგაწერე. ან თუ რამე კითხვა იქნება თქო, მეგობრებო, Classroom-ში დავწერე თქვენ და მე ერთმანეთს დავკომენტარე თქვენ. კარგი. კიდე რამე კითხვა ხო არ აქვს ამ დავწერეთ. ან დღეს უკვე უნდა ულაპარაკოთ კონკრეტულად პროგრამების ენა, ამ შემთხვევაში C#-ზე. ან დღეს ზოგადად მიმოვიხილავთ რაცა ნაჩვენები პრეზენტაციაში, ან სხვადებს რა არის მასივი, რა არის ფუნქცია, ასევე if else statement-საც, while cycle და for cycle. ანუ ეს C#-თან ვისქონია შეფება ხელი არ იწყოს. ანუ საკმაოდ ძანკა. ესე იგი, პირველი რაც მინდა თქვა, ეს არის კომენტარები. ანუ რა არის კომენტარები? კომენტარები არის დეველოპერებისთვის მხოლოდ ანუ ჩვენთვის და არა მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ მომხმარებლები კოდს ვერ ხედავენ, მომხმარებლები ხედავენ საბოლოო პროდუქტს. კოდს ხედავთ მხოლოდ ჩვენ. ასე რომ თუ ჩვენ დავწერთ კომენტარები, დავწერთ ისევ ან ჩვენთვის, ან კოდში უბრალოდ. ისევ ან ჩვენთვის, ან სხვა დეველოპერებისთვის, რომელიც შემდეგ ჩვენ კოდში ჩაიწერებს. კომენტარების ორნაირი დაწერა შეიძლება ერთხაზიანი კომენტარის, რომელიც იწერება ორი სლეშით და მრავალხაზიანი კომენტარი, რომელიც იწერება \pk, შემდეგ იქ შეგვიძლია რასაც ჩავწერთ, ეგაც არის კომენტარი და შემდეგ ამ კომენტარის დახურვის სტადიი იქნება პიქი და სლეში.
ესე იგი კომენტარს კოდის კომპილაციის დროს კომპილერი უგულებელობს, ანუ არავიქნს როგორც კოდს, просто იკიდებს. და ეს არის ისე რომ ჩვენთვის რომ შემდეგ რო ჩავიხედებით კოდში რამდენიმე ხნის მერე ჩვენივე კოდში რო არ დავამართოს ეს. ანუ მაგალითად ანუ ხშირია პრაქტიკაში რომ და მეცდიაში ესე ვარ, ანუ სულ მეუნებობდნენ ადრეს რომ წერე კომენტარები და წერე კომენტარები, მაგრამ რაღაც გარკვეულწერის განმავლობაში ავწერე, მოს დავწერე. და შემდეგ რომელიცია ერთი თვის მერე ჩემი კოდის გარჩევა ვერაფერი ვერ მოგისარტებ და დაახლოებით ნახევრის გადაწერა მომიწია რომ იგივე ფუნქციონალი გამოიყენებინა. აა რატო აქ აი კომენტარები? მაგალითად რაიმე ფუნქციას თუ დაწერ, რაიმე ლოგიკით, შეგვიძლია Z-თავზე დააწერო, თუნდაც Z-ხაზიანი არ ისე. რო რას აკეთებს ეს ფუნქცია? ანუ ორ ცალს ხოლმე დაწერ და ან ქართულად, თარგმნისურად დაწერო ეს ფუნქცია, აკეთებს ამას და ამას. ან სულაც არ ჭირდება რომ შეგვიძლია ნებისმიერ შეგვიძლია ლექსი ჩაწერო შენ თუ ნახავდა გამეკავშირში შეიძლება კოდთან. ან მაგის პრობლემა არა. ეს არის ისე თქვენთვის და სხვისთვის. ეხლა კიდე მეორე შემთხვევა. ან რამდენიმე ხნის წინ მომიჩია სხვისი კოდის გარჩევა. და იყო საშინელება, იმიტომ რომ არ იყო საერთოდ კომენტარები და აი ხალხს მიყვებოდი და თითოეულ სვათს მე ვეძებდი დავრცელა და საერთოდ გამოყენებული რომ მიმხვდარიყავ ლოგიკურად რასაკეთებდა ეს სვათი ან ამ სვათში რა სიმახსოვრებ და რაც შემდეგ. ანუ ძალიან კარგია თუ შეეჩოვით ეხლა, ვინცაც დიდი გამოცდილება არ გაქვს და იდეაში ეხლა იწყებ ტრანსფეროში მოვაწერებს. იმიტომ რომ ძალიან გაგიმართლებთ საქმეს პირველ რიგში თქვენ და მე სვათს ვისაც თქვენი კოდის გარჩევა მოუწევს. აი ეხლა რა არის თვითონ სვათი? ეს არის სვათი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ჩვეულებრივ მექსიერების პატარა ნაწილი, რომელშიც შევინახავთ აი შეგვიძლია დაждოთ იქ ხარს ან სავეწყოთ. ანუ სვათი არის მექსიერების რაღაც გარკვეული ნაწილი ოპერატიული მექსიერების ანუ წარმოვიდგინოთ როგორც კონტეინერი, რომელშიც ინახება რაღაც სახის ინფორმაცია. ანუ იდეაში პროგრამირებაში კოდთან როცა მუშაობ, ვიწევთ რაღაც სახის ინფორმაციის ადება, დახარისხება, შემდეგ ან სხვაგან გატანა, ან საიდანღა შემოტანა, ან თუნდაც მომხმარებელს შემოაქვს რაღაც ეს სადაც უნდა დავმახსოვროთ. ვიმახსოვროთ სხვაგანში. ან სხვაგანში უცოტა არის წარმოგები, ავტექსტი არ ჩანს. სულ არ მერე დავნახოთ. არა ეს პრეზენტაცია გამომიგზავნეთ და ჩვენ. არა, პრეზენტაცია სულეჭველია. ეს ვაფშე ხოჭობია, ვინ პრობლემა ყოა. არა, იცი რა თქვა, ეხლა დრაივში დადო და გავხსნა საერთო, რა იმედი. აა, იმედი და? რობია და არა, პრობლემა მაშინაა, ის წავიტუნა მასალა. აწილას და რა ვატო თუთხოდი აქ სამანი სიკრეა. რა ფაშორს ეს უფიქრე. არა მოიარე. კარგი, მაშინ ახლა დავდებ და მითხარით ვინმე თუ გახსნის. ამ დროს შუქი ამოთო თუ იყოს ესე? ანუ ინფორმაცია საიდანაც შემოსულია, საიდანაც აღებული, ვინახავთ რაღაც ტიპის კონტეინერში და ამ შემთხვევაში სვათში და შემდეგ შეგვიძლია ამ ინფორმაციას რაც გვინდა ის უქნათ. ან სხვა სვათში გადავითანოთ და ეს სვათი ავტომატურად გაუქმდება, როცა საჭირო აღარ იქნება, ან ამ სვათში დავტოვოთ და გამოვიყენოთ როგორც გვინდა. ეხლა თვითონ სვლადი. ანუ გვაქვს სვლადის რამდენიმე ტიპი, ძირითადად. სვლადის რამდენიმე ტიპი ამ შემთხვევაში ამ ჩამოწერილი აქ არის ყველაზე ხშირად გამოყენებადი ტიპები. ანუ არსებობს სვლადის რამდენიმე სახე. არის ტექსტუალური სვლადი, ტექსტუალური ინფორმაცია, რომელიც შეიძლება შეგვიძლია ტიპის სიახლე. პატარა? უნდა ტიპის სიახლე. ხო. ეს საფუძველია. აი, ეს არის. აი, ერთი წამით. აი, მაშინ გასულ შე.
რამდენიმე ტიპი. მაგალითად, იმ ტიპი, რომელიც გამოიყენება მთელი რიცხვების შესანახად. ინახავს მთელ რიცხვებს, როგორც ხედავთ, ანუ ეს მაგალითად წერი 10, შეგვიძლია შინ შემოვხედოთ. შეგვიძლია შინ შევინახოთ 10, 7, 11, 2113 და ასე შემდეგ. თვითონ იმ ტიპში ინახება ცვლადები ორის ხარისხად 32 მინუს ორის ხარისხად 32 ხარისხიდან ორის ხარისხად 32 ხარისხი. ანუ აი ამ რენჯში ნებისმიერ რიცხვს შეგვიძლია შევინახოთ იმ ცვლადში. იმ ტიპის ცვლადში ხსოვრად. შემდეგი არის დაბლ ტიპი, რომელიც ინახავს მცოცავ ძიმიან რიცხვებს ეძახიან, ანუ 10 ცილადებს. და როგორც არის ნაჩვენებელი, შეგვიძლია შევინახოთ 19.2, 10.1 ან 1062.3. ჩარ ტიპის ცვლადი არის სიმბოლური, ანუ შეგვიძლია ჩარ ტიპის ცვლადში შევინახოთ მხოლოდ ერთი სიმბოლო. მაგალითად, ა, პატარა ლიდია და ნებისმიერ სხვა სიმბოლო, თუნდაც ბიცხვი. ან ამ შემთხვევაში არის დიეზი. შეიძლება შეგაცვლოთ, 3D დიზაინის ბავშვები აქ არის. არა. საძია. კაი არის ეს 300 სტრატეგი 16 ხო? მე მე ხო 16. კი, ჩაში ნახება მხოლოდ ერთი სიმბოლო. ანუ პლუსი თუ მინდა მან მინდა 13 შეიძლება 13. 13 არ შემოვე ერთიანი. ანუ ან ერთიანი შეიძლება ან 13. სტრინგი არის უკვე იმისთვის რომ შეიძლება 13. ანუ სტრინგში ნახება ნებისმიერ რაოდენობით სიმბოლო, ამ შემთხვევაში წინადადება. ანუ სტრიქონები შეგვიძლია შეინახო, ან სიტყვა შეგვიძლია შეინახო, ან თუნდაც ერთიანი შეგვიძლია შეინახო, ოღონდ ამ ერთიანს აღიქვამს როგორც სიტყვას, როგორც ტექსტს და არა როგორც რიცხვს. ანუ თუ შეინახავ სტრინგ ტიპის ცვლადში ერთიანს და მეორე სტრინგ ტიპის ცვლადში ორიანს, მიმატების დროს არ შეკრიბავს, დაწერთ თორმეტს, მიუმატებს როგორც ტექსტს. ხოლო იმ ტიპის ცვლადში თუ შეინახავ ერთიანს და მეორე იმ ტიპის ცვლადში ორიანს და ამ ორ ცვლადს ერთმანეთთან შეკრიბავ, დაწერ სამს, იმიტომ რომ შეკრიბავს და მოექცევა როგორც რიცხვებს. ჩარსიც მოექცევა როგორც ეგეთი რაღაც შეიძლება სიტყვა ორი ინტი მაქვს ორი ციფრი და ჩარი რო გავაკეთო სიტყვა პლუსი ან მინუსი და ეგეთი ფუნქცია რო დავწერო სიტყვა თუ პლუსია შეკრიბე თუ მინუსი შემოვიდა. არის ძალიან მარტივი კალკულატორი. ეი, ანუ ამ შემთხვევაში გვეწერია მაგალითები, როგორ შეგვიძლია, ანუ თავიდან წერთ ცვლადის ტიპს, ინტი, შემდეგ წერთ ცვლადის სახელს და შეგვიძლია მივანიჭოთ ამ ცვლადს თავისი მნიშვნელობა. და ამ ბრძანებას ვასრულებთ წერტი მძიმით. ეს არის ცვლადისთვის მნიშვნელობის მინიჭების მაგალითი. შეგვიძლია ამ ცვლად მნიშვნელობა შექმნის დროს არ მივანიჭოთ და მივანიჭოთ შემდეგ დაბლოკოთში. ესე იგი, ცვლადის შექმნის დროს რა ხდება? ოპერატიულ მეხსიერებაში დაბალ პორშანს შეგვიძლია აღვიქვით და ისე გავაკეთოთ. ანუ იქნება მეხსიერებაში უჯრა, რომელსაც აქვს რაღაცა მისამართი, კომპიუტერი შეიძლება ჩვენი პროცესორი ამ მისამართი მიუწვდეს, ან რაც უნდა ის გააკეთოს და ამ ცვლადთან ურთიერთკავშირი შეგვიძლია ცვლადის სახელით, ამ შემთხვევაში ქაუნტით. ანუ როცა დავწერ იმ count უკვე მეხსიერებაში შეიძლება ის კი არის. ამ უჯრას აქვს რაღაც მისამართი, რომელიც ჩვენ არ ვჩვენებდა
და აღუნჯას ჩვენ რომ მივხედოთ და მივიდეთ და აქედან ინფორმაცია ავიღოთ ან აქ ისევ ინფორმაცია ჩავწეროთ, მაგისთვის შემოგვიდეთ უფრო მარტივი დასახელება მისამართთა შედარებით count. შეგვიძლია count-ი გავაკეთოთ, შეგვიძლია ზურა დავაკეთოთ, შეგვიძლია ჯემალი დავაკეთოთ, შეგვიძლია ის დავაკეთოთ. და შეგვიწერთ ამ შემთხვევაში 3-ს. ან თუ 3 კიდე დავლა დაგვიდება ამ სხვა გამოყენება, ჩვეულებრივ დავწერთ count-ს და უკვე იგულისხმება რომ აი ამ 3-იანზეა საუბარი და იმ უჯრაზეა საუბარი, რომელიც მოცილებას წერია. იგივენაირად ხდება double tip-ის სვადის შექმნა, და შეიძლება შეიძლება გამოვხსნათ 82.5, იგივე მოხდება ზუსტად. ანუ იგივენაირად ხდება char tip-ის სვადის შექმნა, ჩვეულებრივ იგივენაირად string-ი და ეხლა არის bool. ანუ bool tip-ის სვადი არის ორნაირი. ანუ int tip-ის სვადში ხო შეგვიძლია დავიმახსოვროთ რიცხვები 2 ხარისხთან, -2 ხარისხთან 32 ხარისკიდან 2 ხარისხთან 32 ხარისკამდე. ან ბუნტივით ვაჩი შეგვიძლია მხოლოდ ორნაირი რაღაც დავიმახსოვროთ. True ან false, ან სწორია ან არასწორია. 1 ან 0. ან true არის იგივე 1 და false არის იგივე 0. შეგვიძლია დავიმახსოვროთ როგორც true, ისევე პირდაპირ დავწეროთ 1 და ასე შემდეგ. რაში ჭირდება ეს? ნახავთ შემდეგ. კიდევ ვინდოდა ესეთი რაღაც მეთქვა. ეხლა კითხავს დავსვავ. შეგვიძლია თუ არა, რომ რიცხვი 10 შევინახოთ double tip-ის სვადში. 10-ი просто раньше рато არის ცუდი. ანუ მაშინ მეორე კითხვაზე აღვიშვათ. ანუ მაშინ რაღაცა შეიძლება იმით. 10-ით 0-ად გამოვიდეს. ანუ 10-ით 0-ით. ესე იგი იმს შეიძლება 4 ბაიტი მეხსიერებაში. ანუ მე რო გავაკეთე იმ count 3, უდრის 3, ანუ 3 იმუჯერ შეიძლება რა იმუჯრის რა მეხსიერებაში რაოდენობა არის 4 ბაიტი. დაბლს შეიძლება 8. ამიტომ როცა მე ვიტყვი რომ ინტი აღარ უნდა ყოველფერ დაფში შევინახო, მაგრამ დავლიცინახავ მთელ რიცხვებს, მეხსიერება შეიძლება გადავაოსო დიდი პროგრამის ერთ დროს. ამიტომ საჭირო არ მარტო ეს ტიპები არა, კიდევ ბევრი ტიპი არის შორტი, რომელშიც უფრო და უფრო ცოტა რაოდენობის რიცხვი შეიძლება შევინახო. 1-დან დავაუწყდა 200 რაღაც. როგორ? 65000. ხო, 65000 რაღაცამდე. ანუ მაგალითად, სადღაც თუ დაჭირდება ვიღაცის 100 კილო დავიმახსოვრო, რომ შემიძლია უფრო შორტი. და შორტის ბაიტების რაოდენობა არის 2 თუ სწორად მახსოვს. ანუ ვიძზე უფრო მაგარი, ანუ მაქსიმალურად შეიძლება რომ დავზოგო მეხსიერება და უნდა დავზოგო კიდეც. მაგალითად თუ რაღაც ამავს და არეტევა ინტში, ამის შემდეგი ტიპი მაქვს ლონგი, რომელიც 2.32-ზე კიდევ უფრო შორს გადის და კიდევ უფრო დიდი რიცხვი შეიძლება შემიძლია. მაგრამ რა თქმა უნდა ლონგს უფრო დიდი მეხსიერება სჭირდება, იმიტომ რომ დიდი რიცხვი შემიძლია შევიდეს. აი სტრენჯი თვითონ ასო თვითონ ბაიტად თვლება. მე მგონი კი ანუ ეგ ზდადია ხო კი სტრინგი სვადია და შეიცვალოს ა ბული ამ შემთხვევაში არის 1 ბაიტი ჩვეულებრივი ანუ 1 ან 0 ესე იგი ეს არის წერა რაც ახსენე სვადებთან მოქმედებები მაგრამ არის იმ ტიპის სვადებთან მოქმედებები მაქვს იმ და სვადს ქვია f ნამი რომელიც არის 1 სწორი შემდეგ შევქმნი მეორე სვადი იმ ეს ნამი და ერთნამს დავუმატე 2. და კომენტარის ახ წერია რომ ეს ნამი გახდა 3-ის 2. იგივენაირად ხდება სტრინგთან მიმართება, შეიძლება რა თქმა უნდა ტექსტები ვერ შეიკრიბება და ეწერება ერთმანეთს. იკრიბება როგორც ტექსტები. First word-ში წერია hello, second word-ში წერია first word plus word. ანუ ჩვეულებრივ სტრინგს უნდათ და საბოლოო ჯამში second word-ში წერება hello word. რომელიც მიწევებული რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პრაბლემი არ უნდა. აქ თუ მე პრაბლემს ჩავწერე წინ words, მაშინ პრაბლემი არ მიმატება. შემდეგ უკვე მიწერია char tip-ის სვადების შეკრება. აუ, დაგეთ საერთო მომენტი ის არა. ორი char-ი რო შეკრიბო, ამ შემთხვევაში შეკრიბოს როგორც text-ს. და დაწერს diez-ო. და აი რა გამოთქმული მაქვს პრაბლემი, ანუ string tip-ის სვადში დავახსოვრე ეს. Char-ი წევრი. ვე. ეს პირდაპირ კონვერტაცია შეიძლება. კიდევ ერთი საკუთრივ მომენტი ის არის, C# არის უმეტესობა იმები როგორც არის case sensitive. ანუ როდესაც მე რაიმე სვათ დავაკვირ სახელს count, აი ეს. და მაქვს მეორე სვათი count-ი, რომელიც დიდი ასოთი C იყოს. ეს ორი სვათი არის სხვადასხვა. მაგრამ არის ენებისა, არის ბევრი ენა, რომელიც არ არის case sensitive და იმ counts პატარას უფრო დიდ counts არ იქნება ერთ სხვა. C#-ში ესეთი რაღაც არ ხდება.
შემდეგი რაც არის არის შემოკლებული ოპერატორები, ანუ ვინც შექმნა C# რაღაც მომენტები გამომარტივა და ეს რაღაც X-ი რო გავზარდო ერთით, რაც US ნიშნავს ის, ანუ მე თქვა max int ტიპის X ცვლადი, რომელშიც შემიძლია დავწერო რაც ამ X-ი რო გავზარდო ერთით, უნდა დავწერო ესე. ორი ჩვეულებრივი ერთი ტოლობა არის მინიჭების ოპერატორი, ასე რომ X-ი უდრის ამ x + 1, ამ x-ი თვითონ ცვლადი გაიზრდება 1. თუ x-ი წერია 2, გახდება 3. ამ ოპერაციის შემდეგ. გავიმარტივე ეს ოპერაცია უფრო ცოტა სიმბოლოში ჩავწერო და ეს ეკვივალენტურია x + + ის ნიშნავს x-ი გაიზარდოს 1. x + + იგივენაირად ანალოგიური შეგვიძლია ვთქვათ ერთი შემცირებაზე. ამ ეს ეკვივალენტი არის ზუსტად x - - ასევე დამარტივებული არის მათემატიკური ოპერატორები, თქვა მიმრავლება, გამრავლება, გამოკლება და ასე შემდეგ. თუ ერთი თავი ეკვება და მინდა ვთქვა გამრავლება 7-ზე, x-ი უდრის x-ს გამრავლება 7-ზე, იგივენაირი ზუსტად როგორც უფრო ცოტა სიმბოლოში, როცა ჩავწერთ x-ი გამრავლებული უდრის 7-ს, x-ი შიგნით დაწერია გამრავლება 7-ზე. და იგივენაირად ზუსტად, ანუ ამ შემთხვევაში ეს მათემატიკური ოპერატორი შეიძლება ჩავანაცვლოს ნებისმიერ მათემატიკურ ოპერატორად. თქვა როცა მაქვს a და b, ანუ როცა მაქვს ფად int უდრის subs და მაქვს შემდეგ int b რომელიც უდრის ors, ეს შემდეგ ჩავწერო ეს as plus უდრის b-ს და ეს ნიშნავს რომ a და შემდეგ ჩავწერო აპლიკაციას. ანუ დეფოლტად უკვე როგორ გუშინ ვახსენ რა კოდი უკვე წერია და ჩვენ კოდის წერას დავიწყებთ აი ამ static void main ფუნქციაში ამ სისტემური ბრჭყინების შიგნით. ანუ ვინმე საერთოდ პრობლემა რა აქვს ამ ნაბიჯამდე მოვიდეს, აი რა კოდი მომთხოვა და მან წესი გააქტიურებული უნდა იყოს გუშინ. გუშინ დავაქტიურებ. აბა იქ შეხვიდან ის სიგარეთ. აუნა შეიძლება. და ასუმში არის. აი ლასუმში კონტროლზე რა არის? და რომელი გუშინა შეიძლება შეიძლება სიშა. კონსოლში შეიძლება. ეს კონსოლში შეიძლება. სვანი არის. ეს შეიძლება იყოს პროჟექტი.
Ano, vůbec nejlepší věc. Ano, velice speciální. Ano, vůbec nejlepší, co je fakt, že je to generální, tak je nejlepší, a je to vlastně sajt, to je Art. Megora, minus problem a chvora, psak hande muskáš. A jim se ještě vidím, kdo mi gauza. Kdo ti gauza vidí? Nejde gauza, mám rovně ještě vidí dvání. Ese je mnohý gauza, je to testira, čerpnat ori intipy schvady, miuali čak mušná lodeby, ta šendek gauza ještě od konsolčí mati džáme. Ano, ano, sám, je to testir, cert, int, Number 18, Udris Sams. Shendek, Gamowatz had a Meoret Flats in number Ori. Udris Hoods, Amorts. Shendek, Shendek, Roger Testrat. Gawak at Athali in Sladi number Sami. Romer Zikneba, Nam, Ano, Am Ori, Sladish Janus. Na šemlek šemlíje dáubeš to nám běž sami konsol, šíro rejolod mnacho na celý a šíli. A je schteba jese. Konsol, šemlek certi, čo sa dá cert. A echla, esro tvítom gigdeb samú konsol, čo dá cert, certi, čo dá cert, a šemlek tvítom gigdeb 60 dolari, a tak samú skrén intelicensi dá. Visual Studio, stvore tam to, ek trekti polozí gamorče uli gare, no rod zále, pár intelicensi dá. Samú, idia, že šem sú nám dejme jasnú spera giceus, ta šemlek šeulia tvítom šedím, so to nechutec, že si dá teraz gigdeb. Ak ჩავწერთ right lines, შემდეგ გავხსნით დავკურათ გვალ ფრჩხილს და შიგნით გადავხდეთ number sums. და რა თქმა უნდა, ამ ბრძანების ბოლოში დავწერთ წერტილ მძიმეს. ეხლა მე ამ კოდს გავუშვებ. Controller putit, an ai mavra tu anu zila kita, konsol shi unache, ko gama mitana real world amore vitskui jami. Chace da nambir samshi, da nambir samshi da tskoi da mitana kamizera shuja. Meshe mezru gama getebina ese. Ar dáme maxorovi na ახალი ტიპის სვლაჩი. ახალ სვლაჩი ამათ ჯამი და პირდაპირ გამომეტანა ჯამი კონსოლში. რა შემეწყვეტა შემეწყვეტა გამკეთებინა ესე. ეს number 1 plus number 2 პირდაპირ ჩამეწერა კონსოლ რაიტლაინს ჩილებს. და ამ შემთხვევაში მე ამ ჯამს შემდეგ ამ კოჩი ვერ გამოვიყენებ, იმიტომ რომ არაფერში არ დამახსოვრებია. მხოლოდ კონსოლში დაუბეჭდნენ და ეგა. Roga ușo pise o dame cer, sunt iure. Asus, șuiți. Olon, când spui bai sa aro, meri tu sa adem epide dame cer de ba amuri cu ești geami, is me ar ma, tu ta ahri da momi cer, șekre, va mitoro, raime și ar dame ma fsore bi, ar șe min ahri da, amuri cu ești geami. Nu cu tot hom? Eha, da obrum de tu ca, Tam náhod rovno mušal s komentár. Áno, čo ulebí, ori smeši do dávce rúbe, gami vcú a net dák, rád smí da šem ľudia ide dávce rúbe. Áno, cú a ne, príkos čo ulebí, kódy 6 ulebí z dros, kompilátory u Google ulebí hops, ta dáto obš a nárt šerfe, ma sajú, dro náhod sú cín ori smeši ucelia do komentária, brdzaneba dá hra. Еха чо абро рога ушвайс дамицерс арпса дамицерс ехан то консолай лайши арпери гадамиция рога дауце номер 3 чо абро исе дамицерс 7 урадлеба საერთოდ ამ მიაქცია ამ ფანე ხალს ანუ ორი სტეშის გამოყენება რომ იმედეს შეიძლება ბავშვი
ქაუჩი არ დაგიდება. აი, ჯერა. მაგრამ მაგრამ ამიტომ თავის ამბები საშუალებაც აქვს. მე გქონდა რომ ეხარაც გავაკეთეთ ვინმე სკითხო ამ პრობლემას ხოლმე. ბარემ ხოლმე გავიარო შემდგო გავუჭედოთ სამ. თქვენ და ხო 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 დავშავე. არ ვინმე სხვა არის პრობლემა კონტროლერით რო უშვებ უცბად რო იქურება პანჯარას. ამისათვის უნდა ჩაწეროთ აი ბოლო სისტემო ფჩილთან კონსოლ ვით კეი აი ეს მოგეთ არემ ხასო დავამატებთ თუ ვინმეს ხონდა პრობლემა რომ კონსოლი იხსნებოდა მაგრამ მარა ეხურებოდა შედეგი და რაღაც ხო ვასწრებით აი ეს ერთი სპიკონი უშუალის ამას ანუ ეს სპიკონი მანამდე არ გათიშავს კონსოლს სანამ ჩვენ არ გავაკეთებთ რაღაც ანუ დაყოვნ ჩავს ანუ მოგეთ ვინმეს ნებისმიერი სახის კითხვა თუ გაქვთ დამსვით მასივი და მასე გადავთ. აუ. დავით. დავით დიდოს. კომენტარში ტელეფონი ძიმე ჭირდება? არა. ანუ კომენტარში რასაც მითხა იმას ჩავწერე. ეხლა მე ჩვენ ანუ პროსტა გაჩვენეთ რომ იმის რომ არ აღიქონს ჩოლები ყოდა თმაი. შემდეგ მოდი გავაკეთოთ ახლა string ტიპის სვლადები. მაგალითად გავაკეთოთ string ტიპის სვლადი word 1, რომელიც დავემახსოვრეთ hello. და string ტიპის სვლადი word 2, რომელიც დავემახსოვრეთ words. და შემდეგ გავაკეთოთ ეს კრავს. კონსოლში პირდაპირ დავბეჭდოთ ამ ორი string ტიპის სვლადის ჯამა. მოდი გავუშვათ და ნახოთ რომ ამ ორ სიტყვას შეკრიბო შოლები როგორ ჩოლები ტექსტს. რა თქმა უნდა, პრაბელი არ მაქვს, იმიტომ რომ არც მიხვდა რომ არ ჩამწერია მქონდა. და ჩოლობრივ გადავა ერთმანეთს. თუ მინდა რომ მე გამოვყო პრაბელით, ანუ არის თუ რამდენიმე ვარიანტი. ერთი რომ ამ პირველ სვლად დავუმატო ბოლოს პრაბელი და პრაბელსა ჩოლობრივი სტრიქონის ნაწილად ავიქამს. პირველ სტრიქონს დავუმატო პრაბელი და ჩოლობრივ გამოვყო პრაბელით. ან მეორე სტრიქონს დავუმატო თავში, ან შეკრების დროს მითხრა რომ გამომიყავი პრაბელი. ეს ხდება ასე. პრაბელი ამ შემთხვევაში შემიძლია როგორც string ტიპის სვლადი, რომელშიც არის ამოხსნილი პრაბელი ჩოლობრივი სიმბოლოა და დავუმატო ამას, ანუ word 1 ჯერ დავუმატო ხარი და შემდეგ ამ ხარს დავუმატო word 2. და ჩოლობრივი გაშვების დროს ისევ გამომიტანს იგივე შედეგს, გამოყოფს ხარით 200 სიტყვას. ეხლა თქვენ ვიღაცა შეიძლება კითხვა გაუსვას, აი პლუსთან პრაბელი რომ მქონდეს 5 ცალი, რამე ან 10 ცალი არ შეიძლება უფრო დიდი გამოტოვება მქონდეს. რამე პრობლემა ხო არ იქნება? ამაზე არანაირი პრობლემა არა, ამ პრობლემებს ჩოლობრივ უგულებებს და ასრულებს მხოლოდ მათემატიკურ მოქმედებას. ან ყველაფერი ისე ვსერვს. მაგრამ ეს კარგი არის, არ არის მე რო წაკითხავდი აღარ არის უკვე კონტ. კარგი. ეხლა მოდი გავაკეთოთ მარტივი მასივი. არა, ჯემონი მასანავასიც გავაკეთოთ. გავაკეთოთ იმ ტიპის სვლადი X-ი, რომელიც იქნება 3 სტოლი და ჩავწეროთ ესეთი რაღაც, X პლუს პლუს. და შემდეგ დავბეჭდოთ X-ი. მოდი, ორჯერ დავბეჭდოთ X-ი, სანამ დავწერთ X პლუს პლუს და იმის შემდეგ დავბეჭდოთ X და X პლუს პლუს რო შემოვიდეთ. აბა ამ შემთხვევაში რა გამოვა კონსოლში ვინმეს, ანუ რამდენი რიცხვი გამოიტანს და რა ვიცი გამოვა. 4 გამოვა. პირდაპირ 4 ჯერ 3 გამოვა. ჯერ 3 გამოვა. კი, იმიტომ რომ სიდა ხარ. ანუ გამოვა ჯერ 3. იმიტომ რომ X მივარჯე 3 და დაუბეჭდე, შემდეგ გავზარდე 1 და დაუბეჭდე.
კარგი, ესეთი რაღაც რო გავაკეთო. სამი გაიზარდა ერთით, კიდევ გაიზარდა ერთით და კიდევ გაიზარდა ერთით და შემდეგ დავიწყე. თუ მე ამ თითოეულ ბიჭში ჩავწერდი მაშინ პროცესორ ბაიტკაინს, ეტაპობრივად დამიბეჭდა. მაგრამ ხოლოდ შემდეგ ერთხელ და რაც მივიდა ის. X-ი თუ მინდა გავამრავლო 3-ზე, ანუ მოკლედ როგორ ჩავწერდი ეს? გამრავლებ 3. და რას გამომიტანს ახლა? 3-დან 9. 3-დან 9-ს ჩავწერდი. ასევე არ ხარ შეზღუდულები, მაგალითად მე ვყარო ხოლმე ზერ ფორმას წერ ესე, X-ი მიდის, X-ი გამრავლებული 3-ზე. ესაც არის ზუსტად იგივე. ქოლეჟი არ დამკიდებული როგორ შეიძლება. რა თქმა უნდა, ის ჯობს, იმიტომ რომ მაგას სიმბოლოშია წაკითხული, ჩაწერილი უფრო და კომპილატორი რო კითხულობს, ანუ ეს 1 შეიძლება არაფერი არა, მაგრამ 100 მათემატიკურ ოპერაციონს წერია, უკვე წაკითხვისას 100 სიმბოლოს ზოგავს, იმიტომ რომ ეს ესეთი ჩანაწერი 1-ი სიმბოლოა, უკვე მოკლე ჩანაწერი. და საერთო ჯამში ვერ ცოტათი უფრო სწრაფი იქნება. კარგი, ახლა გადავიდეთ მასივებზე. მასივი როგორ თქვი, წარმოგინდება ეტარიკ მასივი მასივი როგორც თქვი წარმოგინდება ესე ან მოდი გავაკეთოთ ინ ტიპის მასივი რომელიც ელემენტთა რაოდენობა იქნება 3 წერ კვადრატულ ფრჩხილებს შემდეგ მასივს ვარქნო სახელს და შემდეგა გავარქვა მასივი არა პრობლემა ან მოდი ნამბერსი იყოს შემდეგ წერ ტოლობას და შემდეგ წერ new int და ფრჩხილებში გადავცემ რამდენ ელემენტიანიც მინდა იყოს ჩემ მასივი იმ რიცხვს. და ამის შემდეგ სისტემო ფრჩხილებში დეფოლტად უწერ, ანუ ვაფსებ მასივს, ანუ არის ჯერჯერობით არის ცალიერი და ეხლა უნდა ჩავწერო რა თქმა უნდა დაინახოს მასივში. და როგორც ყოველთვის, ამ ყველაფერს მე ვამთავრებ წერტილ ძილით. ეხლა მინდა რომ მე კონსოლში გამოვიტანო მასივის პირველი ელემენტი და ეს როგორ ხნა ვინმე მიკარნოს ნული ჩაიწერება ინორი ანუ პირდაპირ ნული ნამდვილს კვადრატული ფრჩხილები და ნული და გამომიტანა პირველი ელემენტი ჩვეული ბოლო ელემენტი სორი კი, ანუ რაოდენობას მინუს 1. კარგი, თუ მე მივწვდები აი ამ ინდექსზე მყოფ ელემენტს, რა მოხდება? ანუ იდეაში მესამე ინდექსზე რამე ელემენტი დგას? არაფერს არ დაგვიწერს. ამოაგდო შეცდომა და შეცდომის ტიპი არის ინდექს out of range exception. ანუ ინდექსები გავიდა მასივის რეინჯის გარეთ. ანუ რეალურად მე მაქვს 3 ელემენტიანი მასივი და ვწვდები მესამე ინდექსის რომელიც და მასივში მესამე ინდექსი არ მაქვს, იმიტომ რომ ბოლო ინდექსის ნომერი არის 2. მივხვდით. შემიძლია ჩვეულებრივ გავაკეთო string ტიპის მასივი. შევცვლი და ვეტყვი რომ ესაა string ტიპის, ასევე ეს არის string ტიპი და შემდეგ დავახსოვრო 3 string ტიპის ცვალი. აგარდა პირველი იყოს. No. თუ ჩაოლებ მინდა რომ გამოვიტანო მეორე უბრალოდ მეორე ინდექსზე ორიან ინდექსზე რომი ელემენტი რომელიც ხო ბოლო ჩაოლებ კონსოლში გამოვიტანს ჯეოლოგს ანუ ბოლო ელემენტს რაიმე კითხვა ხომ არ გაქვს ამასთან დაკავშირებით თუ არა მაშინ გავხსნი პრეზენტაციას ესე. სტრინგში მოიწოდეს შეიძლება. ორი ცალი ბჭალით, ანუ არაგენია, სტრინგი ყოველთვის აბსოლუტურად იწერება ორი ცალი ბჭალით, ჩარი იწერება ერთი ცალი ბჭალით. ესა რეალურად დაწერილი. არა. მაგრამ თვითონ მასივებო შეგვიძლია რომ ჯავას მიჭია შეგვიძლია, მაგრამ კი, ოღონდ ციკლს რომ ვისწავლით მე. მაგალითად, ამ შემთხვევაში ასევე სანამ მაშინ ციკლზე გადავალ, შეგვიძლია მასივს თავიდანვე არ მივანიჭოთ ელემენტები და მასივის შევსება მოახდინოთ ესე.
აი ამას რო დავწერ ახლა მე numbers ნოლოვანი რომელ ელემენტს ვწდები? პირველი. პირველი. შემიძლია ამ ელემენტს მივანიჭო რაიმე მნიშვნელობა. ან პირველ ელემენტში დავიმახსოვრე რაღაცა ინფორმაცია. შემდეგ რომ გამოვიტანო მე ეს ინფორმაცია ჩაოლოდნიო რაც არ დავიმახსოვრე პირველ ელემენტში იმას გავუმართავ. ოღონ რა თქმა უნდა ესე თუ აქვს ასე ელემენტიანი მასივი ბევრი რთულია შევსება ცალცალკე და ამისთვის არსებობს ციკლი. თუმცა შემდეგ ვისწავლოთ. დღეს რამე მოხوارგა მოკიდება. კარგი, შემდეგი არის if else statement. ვინ ანუ უმეტესობა ალბათ იცით რა, ხო? აი, გუშინ რა გავაკეთებ, გავსაუბრ თუ ამიდის ტემპერატურა შეიცვლება, მაშინ გავამიზნებ ელემენტი. პრინციპი არის ზუსტად იგივე if else-ის შემთხვევაში. ესე იგი, წერია ჩადგმული ანუ keywords დავაზახეთ ამის შემდეგ, ანუ სიტყვა, რომელიც უკვე C# კომპილატორმა იცის რა, რაღაც ფუნქციონალ არ რაღაც დანიშნულება აქვს, რაღაც ფუნქციონალობს. რადგან if სიტყვის გამოყენება ცვლადის დასახელებაში არ შეიძლება, იმიტომ რომ if სიტყვა არის keyword-ი, რომელიც აკეთებს სხვა რაღაცას. ამ შემთხვევაში if სიტყვაში მოდი ეს გავაკეთოთ მეორეს. If ესეთი რაღაცაა. If შემდეგ ფრჩხილებში ვეუბნები პირობას. ანუ რა უნდა შესრულდეს იმისთვის, რომ შევიდეს სისტემურ ფრჩხილებში და შეასრულოს იქ რა წერია ის კოდი. ანუ თუ ნამბერ მეტი იყო 3-ზე, ნამბერ რაღაც ტიპის ინცვალია. თუ მეტი იყო 3-ზე, მაშინ შესრულდება if-ის მომდევნო ფრჩხილებში დგომი კოდი. და else-ი არის ყველა სხვა შემთხვევა. ანუ თუ არ შესრულდა პირობა, მაშინ პირდაპირ შევა else-ში. და აქაც დიაგრამაზე არის გამოხატული იგივე. ანუ თავიდან ხდება if პირობა. აქ ეს გზა არის თუ if პირობაში გომი რაღაცა კოდი, ან რაღაცა პირობა. მოგცემს პასუხად false, ან თუ არ შესრულდება, მაშინ წავას ფაზი და შეასრულოთ else block-ში რა წერია იმ კოდს. თუ if პირობაში if პირობა შესრულდება, მაშინ შევა პირობ ჩრიში. დაწერ სამაშუყაში გამოიტანს console variable-ის მსგავს და else პირობას უნდაებელ კოდს. რამე კითხვა ხო არ გვაქვს? მაგალითად, მოდი მაგალითი ცოტა მეორე გავაკეთოთ. ეხლა ლოგიკური და და ლოგიკური ან თუ ისე რა არის? კი, მოგესალმებით. ესე იგი, ამ შემთხვევაში if-ში ვეუბნებით ორ ცალ პირობას. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის ესეთი პირობა, მაგალითად დიგიტალური. word-ი არის string ტიპის სვადი და if-ში მე ვამოწმებ word-ი არის თუ არა toy. yes-ის ანუ word-ში თუ მაქვს დამახსოვრებული yes-ი ან თუ მაქვს დამახსოვრებული no. ორი ცალი ხაზი ნიშნავს ან. if block-ში შევა იმ შემთხვევაში თუ შესრულდება ცალკე ერთი პირობა, ცალკე მეორე პირობა ან ორივე ერთად, ანუ სამი შემთხვევა როცა if ტიპის if პირობაში გვექნება true, ანუ დავიბრუნდება true დაბრუნდება იმ შემთხვევაში, ან შემთხვევაში თუ შესრულდება ან პირველი პირობა ცალკე, ან მეორე პირობა ცალკე, ან ორივე ერთად თუ შესრულდება. თუ ორივე პირობა ერთად არ შესრულდა, ამ შემთხვევაში შევა else block-ში. ეხლა რა არის ლოგიკური და? ლოგიკური და იწერება ის არის ორი სწორი ხაზი და კლავიატურაზე არის ზოგ ხანსად თუ ეს პრობლემებს მეძებნოთ. შემდეგი არის ლოგიკური და. ლოგიკური და მუშაობს სხვანაირად არისგან განსხვავებით. ანუ ლოგიკური და შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში შევა if-ის block-ში თუ ორივე პირობა შესრულდება. ანუ თუ ერთ-ერთი პირობა მაინც არ შესრულდა, კოდში არ შევა. ანუ if-ის block-ში არ შევა. და პირდაპირ გადავა ეს. მოდი ახლა ეს ყველაფერი ვნახოთ პრაქტიკაში. ესე იგი, მაქვს ბატონო? დავისვით. კარგი, დავისვით. მაშინ 5 წუთი დავისვით. თუნდაც მხოლოდ სიშარის. ერთი ინდოელი არის. ცოტა სტრანად ლაპარაკობს, მაგრამ ის აირჩევა ასეთ ლაპარაკობს. შეგვიძლია თუნდაც ის დაწყებული არის ძალიან მარტივი რაღაცები და გადის დაახლოებით.
თუ იდეაში, ანუ იდეაში ამენას თქვენ აქ აღარ ისწავლეთ C#-ს. არის Java, არის PHP და არის Swift. მაგრამ რა თქმა უნდა, Intel-ი არის Java-ში, PHP-ს და Swift-ში. იგივე ვაილი, ანუ ისეთ რაღაცას აქ აღარ გასწავლეთ, რაც იქ არის. C#-ი რა გამოსულა პრაქტიკაში? პრაქტიკაში მაგათად მე ვსწავლობ უნივერსიტეტში, ანუ არ უკვიათ რაში გამოიგებოდა C++-ზე, C#-ის ძინა და იყო ძალიან სული. ეხლა შემოვიდეთ გეტყვით, ანუ C# ძალიან მარტივი მაგალითი, წერან თარი ერთ-ერთ სტუდენტს. ანუ მაგალითად ბანკში როცა მიგზავნებით და თქვენ პირადობის ნომერს ეძებენ თქვენ ანგარიშებს, იქ არის რაღაც აპლიკაცია, რომელშიც წერენ შენ პირადობის ნომერს, აწვევიან რაღაც ვილაქს და გამოაქვს შედეგი თქვენი თქვათ საბანკო მომსახურების შესახებ, ან საბანკო ისტორიის შესახებ. ამ დროს თქვენი პირადობის ნომერი ვილაქზე თითი დაჭერით, იგზავნება უკან, ანუ სერვერის მხარეს, სადაც არის C#, ან ზუსტად ვიცით იმის მაგას თავის უკან C#. C#-ში დახმარებით თქვენი პირადობის ნომერს ეძებენ ბაზაში. შემდეგ ერთი თერმიდან, ანუ ბაზის ერთი ცხრიდან არადენ სხვა ცხრი და აგროვებენ მონაცემებს. ამ მონაცემებს C# რაღაცა თავისი ლოგიკით ალაგებს და შემდეგ ამ მონაცემებს უგზავნის ისევ ფანჯარას, რომ უჩვენოს ოპერატორს. აი ძალიან მარტივი რაღაც. თუნდაც შეიძლება შექმნა თუ ბაზიდან ამობება. ბაზასთან ურთიერთქმედება C#-ით. სავარაუდოდ თქვენ რო გავიგე ბაზებს გასწავლ მე ვიქნები ალბათ და მინდა ძარო გასწავლოთ ეგ, ანუ ჩვეულებრივი როგორც ბანკებში არის, როგორც ინვესტიციის სახლებში არის, როგორც საქართველოს 95% ორგანიზაციებშია ის სისტემა, როგორ მუშაობს, რომელი ეს ფარი არის? MS SQL. კი. SQL-ი არის ზოგადად მონაცემთა ბაზები. ანუ ერთხმა Microsoft-ის არის. აი MS SQL-ი არის უბრალოდ Microsoft-ის. მაგრამ სისტემა ყველგან არის ერთეგმა, გაქვს ხრივი და გაქვს ხოლამდე. ესე ფაილები შეიძლება შევიმოვლოთ. ესე თავის ყოველ. ანუ საერთოდ არ არის შეიძლება. კი, C# საერთოდ კავშირში არ, მაგალითად Java.js სადაც მომუშავ, არის გაკეთებული MVC-ზე. ანუ ეს ნიშნავს, რომ წინა მხარე, ანუ რასაც მომხმარებელი ხედავს, არის HTML-ზეა წყობილი და უკან მხარე, სადაც არის ბიზნეს ლოგიკა, ესე ძახა ლოგიკა, ის არის C#-ზეა წყობილი. და ცალკე გვაქვს მონაცემთა ბაზები, სადაც ინახება დაწყებული მომხმარებელთა ინფორმაცია და დამთავრებული წიგნები. ყველაფერი. ASP არის Net Framework-ის ერთ-ერთი ნაწილი, რომელშიც ხდება უკან მხარეს წერა C#-ზე, MVC არის ASP-ის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. წერა უკან. მე არ ვიცი, ამ მიზანით კონფერენციაში აპარია. ბაზარო მაქვს მონაცემებს, ხო? ანუ აი ეს პროგრამები ვორსეტს ხომ იმას მაგალითად იქიდან რაღაცა მოიწევს. ანუ შეგვიძლია SQL newer for Visual Studio-ს და Visual Studio-დან შემდეგ C# კოდით რაღაც ოპერაციები ჩაატარო მონაცემთა ბაზაში. იქიდან წამოიღე ან ჩაწერ ან წაში და დააპდეიტე მას. ეხლა მოდი ვთქვა ეს ტრაქტ როგორი ხდება. ანუ გავაკეთოთ სვადი ინტიპის სვადი ნამბერი, რომელიც შევა 3 ტოლი და შემდეგ დავწეროთ მარტივი ინფერსი. ანუ if-ში შევამოწმოთ ესეთ რაღაცას, თუ ნამბერ 1. ანუ წეგარ მაგასთან 1 ტოლობა არის მიიჭება, 2 ტოლობა არის შემოწმება. ანუ უდრის უდრის 3-ს პროვლებრივ და გავს მის სისტემო ფრჩილს. მაშინ დამიბეჭდე. რა რიცხვი ტოლია, ანუ რა რიცხვი შემოიტანა ის რიცხვი ტოლია 3-ის. ხოლო თუ არ შესულდა if პირობა, მაშინ ავტომატურად შევა else-ში, მაშინ დამიბეჭდე. რომ რიცხვი არ არის ტოლი 3. სამ ჩოუ. ამ დაიწყე წავშე. ეხლა მე რო გავუშვე პროგრამას, რა დაიბეჭდება ეკრანზე? სამ ნამბერზე, ნამბერი ზე. ან ლაის ზედა ტექსტი, იმიტომ რომ შევა იქ ბლოკში. ნამბერი ზე equal to 3. ჩოუ. ხოლო თუ მე ვიზავ ეს რაღაცას, თუ მე ამ რიცხვს შევწვი 4. ეხლა რა დაიბეჭდება?
Equals. Number is not equal. Ხო? ლოგიკური, ამიტომ რომ ამ ჭრიში არ შევიდა. მოდი ვნახოთ როგორ მუშაობს ეს ის, ანუ როგორ ხალხს როგორ მუშაობს ჩვენი პროგრამა. ანუ ეხლა რასაც გავაკეთე ვიდეოში, არა საჭირო თქვენ გააკეთე. იმიტომ რომ ამა შემდეგ ისწავლეთ, ცალკე ექნება ლექცია Visual Studio ამ გარემოს გაცნობა და გეტყვით მაგას მეა სხვა. ანუ ეხლა ვაკეთებ დებაქს, ანუ ვიშნავს რომ თითოეულ ხაზის შესრულებას თან მე ხედავ და მე ვეუბნები კომპილატორში გადადი შემდეგ ხაზზე და შემიძლია შევამოწმო როგორ მუშაობს კომპილატორი. ეს კარგია შეხდომის აღმოჩენისთვის. ეხლა მე ამას გავუშვებ. ჩაიგვირთება კონსოლი და შემოვა ისევ კოდში. ეხლა ჩემი კომპილატორი ჯერ კოდი არ გაუანალიზებია, დგას პირველ ხაზზე. F10-ით გადავყავ შემდეგ ხაზზე და ამ შემთხვევაში აანალიზებს პირველივე ხაზს. F10-ით ისევ გადავყავ შემდეგ ხაზზე. აქ დავინახავ, რომ number ერთ ფლაგში დაიმა ანუ ეს ანუ ვერ ახდება ისი კომპილაცია ყვარი რომ თემკოდს გაიბეს და შედეგს მიჩვენებს. ამ შემთხვევაში მე კოდის გაფრენა გავაჩერე და უთხარი სანამ მე არ გადავიყვან შემდეგ ხაზზე, მაგამის შემდეგ ხაზი აღარ ნახო. და მე ნაბიჯ მიყვები და უყურებ კომპილატორი რას შვება. ანუ შეტომის ამოშენის შემთხვევაში ეს აიდეალური საშუალება, იმიტომ რომ შეიძლება სადღაც ანუ ლოგიკაში კონდეს შეტომა, ანუ თუ სინტაქსში გავშეტომა აქ გიგდებს. ერორ ფაჯარაში თუ შე ლოგიკაში გავშეცდომა გიგდებს არასწორ პასუხს და რთულია მივხვდეს სადღაც შეცდომა თუ პროსტა კოდს მიყვარ. ამიტომ დებაგი არის იდეალური საშუალება, ანუ ამ ბულეტ პოინტს ამ ციტელ ხაზს ჩააგდებ სადღაც ციტელ ბურს და შემდეგ ხაზ მიყვები ამ შე პროგრამას და ნახავ, აი მაგალითად რაღაცა მომხდება თუ გააკეთა, აი მოდი ამ ფრაგმენტში რა დაიმახსოვრო რომ ნახო. და თუ სადღაც წააწყდი რომ რაღაც ხომ უნდა ყოფილიყო და სხვა დაიმახსოვრო, ესე იგი ხვდები რომ ხაზში შეეშალა კომპილატორი. როგორ ხაზ შემოშალა ჩვენ. ამ შემთხვევაში ეხლა მიყვები და ნახულობ ეს რაღაცას ასრულებს ამ პირობას. აა იმ პირობას გადაახდება, როგორც ნახეთ, ანუ აი ამ ხაზიდან გადმოხდა ყველა ხაზზე და შევიდა პირდაპირ ელჩში. რატო? იმიტომ რომ ნამბერ 1 იყო 4 და არ იყო 3 სტორი. მაგიტომ იმ ბლოკს გადაახდა, ანუ არც ასრულებს საერთოდ და შევიდა ელჩში. ელჩში რაც არის, იმას შემისრულებს. შემდეგ გავა ეს იქიდან გავა, შეასრულებ ბოლო ბრძანებას. იქიდანაც გამოვა პროგრამა, მოშება და გამომიშენს ჩემს. console.key გასაჩენს. ესე იგი console.key არის ელოდება ჩვენ რილაქსზე თითი დაჭერა და კონსოლს არ გამიტიშავს. აი აჩერებს კონსოლს. ბუში ხონდა ვიღაცა პრობლემები, რომელიც ანუ ეს ოფშენებიდან ჩასახსნელია, კონსოლს ეგრევე უთიშავს. ანუ მე ახლა დებაგი საშუალებით ნახე რომ იფში არ შევიდა, იმიტომ რომ არ შეასრულა იფის პირობა. ეხლა მოდით გავაკეთოთ ლოგიკური ოპერატორით. ესე იგი, ავიღებ მეორე ცვლაც, ან არ მინდა მეორე ცვლაც, ესეთი რაღაც შევამოწმო. თუ ნამბერ 1 მეტია, ან ნაკლებია, ან ტოლია 5-ზე, ან ნამბერ 1 ნაკლებია, ან ტოლია 8-ზე. მაშინ შევიდეს, ანუ ეს ცოტა არალოგიკურია, ანუ ხუთზე ნაკლებია ტოლი, რვაზე ნაკლებია ტოლი, თორე ავტომატურად იქნება ხუთზე ნაკლებია ტოლი, მაგრამ რახან ლოგიკა საერთოდ მნიშვნელობა არის. მარჯვენა მხარეს როგორ გამოვიდა ეს? როგორ? მხარე აჩარს შემდგარი მარჯვენა დეპოზიტებს. აა ეს არ არის საჭირო, წერა დეპოზიტის გამოვიდა, შემდეგ გავთიშო. ანუ ეს არაფერ შეაჩერდება. შო? ანუ ვინ მეკვის ამ შემთხვევაში აღვხდება? აი, აი ეს თქვა შო, ანუ ეს ის შეიძლება საფრთხეს და მოშო. ანუ 1-დან 2-ს. კარგი, ამის შემთხვევაში რა ხდება? როდის შეიძლება ჭრილში, როცა ორივე პირობა სრულდება თუ ერთ-ერთი მაინც? ერთ-ერთი. ანუ ერთ-ერთი მაინც. ერთ-ერთი პირობა მაინც შესრულდება? შესრულდება. კარგი. პირველი პირობის ანუ ნამერ 1 ნაკლებია 2-ია 5-ზე. პირველი პირობის შედეგი რა იქნება? True. მეორე პირობის შედეგი false. მაგრამ რა ხარ მიწერი? ანი, ამიტომ შესრულდება მაინც if ბლოკში მოცემული კოდი. ეხლა ესო გავუშვა და ავეშდავს 1-ს ჩვენ. კარგი, ერთ რაღაცას გადავაკეთებ და მითხარით რა მოხდება? False. იმიტომ რომ პირველი პირობის შედეგი არის true, ხოლო მეორე პირობის შედეგი არის false. ამიტომ რა ხარ მიწერი? ლოგიკური და მაგრამ არ შესრულდება ჩემი if ბლოკში მოცემული პირობა.
ანუ შემდეგ აკვეთილზე და იმის შემდეგ აკვეთილზე ვისწავლეთ, ანუ შეგვიძლია ბევრი ინფერსი გავაკეთო. ანუ თუ ეს მოხდა, ეს თუ ეს მოხდა, ეს თუ ეს მოხდა, ასე შემდეგ ჩავხრავთო ერთმანეთში. ამის შემდეგ აკვეთილზე ვნახოთ. და ვინმე საერთოდ კითხვა ხო არ აქვს, რაც გამიარე, თუ არა გადავიდეთ შემდეგზე. ამ პროგრამას სერვერი კიდევ ახალ არა. ანუ Visual Studio-ს გარეშე ხო? ხოლო Visual Studio, რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ. კომპილატორი, სარი ვიდეო ონლაინ კომპილატორი, სამ ვებგვერდზე არის კომპილატორი, მაგრამ ისოდა მარც შეტყობს არის ჩვენ ვიდაბგები. არც ვიდეო სესია არ არის. ამ კომპილატორში ანუ არის მოკლედ ონლაინ კომპილატორი, რომელიც იქით შეიძლება ჩავარდოთ, მაგრამ ცოტა საწვალებელი არის. კარგი, მაშინ იმ ონლაინ კომპილატორს, ანუ ონლაინ კომპილატორი რაც მაშინაა, Visual Studio-ს ნაირია, ანუ აკომპილირებს კოდს და გიჩვენებს შედეგს, რომელიც არის ვებგვერდზე. და ანუ ცოტა ის არის. უნდა გაიოფლო რომ შეგვიძლია. ის ხალხი, მაგრამ არ გიჩვენებს. შეესაბამება ანუ ესეთი შეცდომები როგორც ჩვენ გამიხილოთ, if-თან ეწერა ცეკინზი. აა, ეს რაშველ, ანუ ამთავრებს if მზადებას. ჯერ ერთი აქცენტი ძიმისას დაშერო, მაგრამ ანუ if მზადებას ამთავრებს და else-ი რახან არის if-თან მიბმული. ანუ else-ი უკვე ვერ აღწევს if-ს და else-ი აქვს შეცდომას, რომ Вообще დატოვილია ცალკე. კარგი, გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი არის როგორც ნახსოვს ციკლი. კი, ციკლი, while ციკლი, ანუ რა რეკა ციკლი. ციკლი გვეხმარება კოდის რაღაცა ნაწილის ბევრჯერ შესრულებაში. აი მაგალითად, როცა მინდა რომ აი რაღაცა, აი მაგალითად, აა გუშინ კონდა სკრეპში ესეთ შემთხვევა რეპიტი რო კონდა. აი მაგალითად რაღაცა მინდა რომ დავიმეორო სამჯერ. ხო? იმის მაგალითად რომ დავწერო რაღაცა, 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 დავწერ ციკლს და შინ ჩავწერ ერთხელ და შემდეგ დავამეორებ სამჯერ. ეხლა ნახე რა ხდება. აი ეს მოდი უფრო კარგად ვნახოთ, ანუ ჯერ მოდი აქ ის გავუხილოთ დიაგრამა. ანუ რა ხდება? მაგ რაღაც პირობა while-ში როგორც ქონდა if-ში და ამ პირობის საბოლოო შედეგი იქნება if is a true and false. თუ მექნება true შევა შიგნით while-ში და შეასრულებს, რომ შეასრულებს, ალბათ არა ისევ შეამოწმებს, თუ ისევ თუ მექნება შევა და შეასრულებს ისევ შეესრულებს შედეგს, აა, მაგრამ თუ ისევ თუ იქნება და ესე იმუშავოთ მაგამდე, სანამ while-ის პირობაში არ დამიჯდება false. False-ი დამიჯდება, ამას აღარ შეცვლებს, აკეთებს დაბლო და გააგრძელებს დანარჩენი კოდის შესრულებას. აქ წერია იგივე. თუ შემთხვევაში ასრულებს კოდს, უბრუნდება პირობას. თუ პირობა ისევ თუა, იგივე ციკლში ყრიალებს, თუ პირობა გახდა false-ი, გამოვარდება და შეასრულებს while-ის შემდეგ კოდს. ого ეხა ნახეთ რა ხდება. აი ესეთი რაღაც რო დავწერო, აა ვინმე ეს ეხა რა ხდება? ანუ დაუმთავრებელი კოდი არასოდეს არ დამთავრდება. ეხა გეტყვით რა ხდება? კი, იმიტომ რომ ნამდვილ ერთი არის 4. While six-ში წერია პირობა, ნამდვილ ერთი თუ მეტია 3-ზე. ანუ ნამდვილ ყოველთვის მეტ ანუ მეტია 3-ზე არის 4. შეასრულებს, ალბათ შეამოწმებს, ისევ მეტია 3-ზე და ეს იქნება ყოველთვის, იმიტომ რომ ნამდვილ ერთი მე არ ვცულებ. და 4 ყოველთვის მეტი იქნება 3-ზე. ამიტომ ეს რო გაუშვა, ნახავ რომ ჩაიცილა და ანუ გეტყვით რომ ეს ძალიან მაგრამ მოქმედებს, როცა ძალიან ცუდად მოქმედებს პროცესორზე. აი ტერმინალში ხედავთ როგორ ნაბა ავარდა ეს პროცესორის დაფიქვა 60-ზეა დაახლოებით და ეს არ გაჩერდება არასოდეს. ამ სამშუქი არ გაიჩერდა.
ანუ ვარ ის ოფაგოჩი. ა ეხლა როგორ ქნა მე რომ გამოვარდეს ვაიციდან? ნუ გაზარდეს. ბრეიკი. ანუ სადღაც უნდა შევცვალო მნიშვნელობა. ხო? ან ბრეიკი. ხო, ან ბრეიკი. მინუს. კი, ბრეიკი. მინუს. ოდ ბრეიკი. და მინუს მინუს, ხო? არ ეხლა ვინმეთვის რამდენჯერ დაიბეჭდება ჯეულები, ან საერთოდ თუ დაიბეჭდება? ერთხელ დაიბეჭდება. ორი. ესე თუ ორი. ერთხელ, იმიტომ რომ მეტი ანტონიო ფეროს ნაცნობი დაბა. აი, ერთხელ დაიბეჭდება და რა? ესე იგი. აა, ნამდვილი არის ოთხი სტოლი. ვაიმა შეამოწმა თავის პირობა 4 მეტია 3-ზეა. კი, ჯეულები შევიდა და შეასრულა. შემდეგ ნამერეთი შეცვალა, გახადა სამი სტოლი, ანუ მინუს მინუსით ერთი დააყო. ნამერეთი შეცვალა, ავიდა ისე მაღლა პირობაში. ეხლა ამოწმებს 3 მეტრია 3-ზე. არა. ამიტომ არ ვაიციმა დაამურა თვითონ პირობაში ფოლსი, განვაგდო ვაიციდან და გადავიდა შემდეგ ხაზე. შემდეგი ხაზი აი ესაა, რომ დაიბოდო ჩვენ რაიმე შეფარს. ეხლა შევცვლი მე ამას და კიდევ მითხარით თუ ვიზავ, თუ რამდენჯერ დაგწევს ხოლმე ეს. ორჯერ. თუ დაიბეჭდეთ, დაიბეჭდა საერთოდ? არა, ცოტა ეს. არა, ორჯერ. ორჯერ დაიბეჭდება. ორჯერ დაიბეჭდება. იმიტომ რომ პირველი ბიჭის შემდეგ დაკლები რო გახადა 3 და რო ავიდა მაგლა, ან უკვე ამოწმებს ორ პირობას ნაკლები ან ტოლია. და ტოლია დაიბეჭდა და ამიტომ კიდე შევიდა ვარცხში და კიდე შეასრულა პირობა. კითხვა? არის ძალიან კარგი. აა შემდეგი არის ციკლის მეორე ნაირსახეობა, რომელიც არის 4. რომელიც ოდნავ უფრო მარტივია, თუ იცი რამდენჯერ გინდა რომ დაატრიალო ციკლი. აქ ხდება ესეთი რაღაც. აი ხო მაუსი დაჩვენეთ. ესე იგი, თავიდან ხდება ინიციალიზება. Int i უდრის ნოლს, ანუ i არის ლოკალური ცვლადი. ის ვერ გამოვიყენებ 4-ის გარეთ. 4-ის ფრჩხილების გარეთ ის მე ვერ ხედავ. იმიტომ რომ შევქმენი ფორში და იმ თავისი სიცოცხლე დაასრულა ფორის ჭირო მორჩა. აი აქ, აი ახლა დაგვიდა მოკვდა ვექსერებაში და იარანო, შეიძლება ახლა გამოაცხადოდი. თუ მიუწვდები ის მექნება ერო. შევქმენი ი, შემდეგ შევადარე, ანუ პირობა შევაუწმე და თუ პირობა შესრულდა და დავუკნო თუ ჩავედი და გავაკეთე კოდი. ამოვედი, გავზარდე ი და გადავედი ერთნაირი რუკა. ისევ შევამოწმე, თუ შესრულდა, ჩავედი, გავაკეთე კოდი. ისევ ამოვედი, ერთით გავზარდე, შევამოწმე, გავაკეთე, ამოვედი, ერთით გავზარდე და თუ სადღაც რომელებად ბიჭზე ერთით გაზრდილი, აი ამ პირობას აღარ შესრულებს, გამოვედი საერთო ფორმიდან. ეხლა ეს მოდი გავაკეთოთ. ესე იგი, დავწერთ ეს რაღაცა. For in i want act ერთ-ერთ ადრე ერთ-ერთ მოსწავლეს ხონდა ესეთი ანუ ეგონა ესეთი რაღაც, რომ აქ მაინც და მაინც უნდა დაეწერა i. ანუ აქ შეგვიძლია რამაზი დაწერო, არა აქვს მნიშვნელობა. ანუ i, ანუ i არის შემოკლებული iteration, ანუ იტერაციის შემოკლებული ერთი დასვა და უმეტესად ყველა ხმარობს for-ში i-ს, მაგრამ პრობლემა არის რა თქმა უნდა შეგვიძლია ის დაწერა. ის გაუკეთე ინიციალიზება, ან ერთ-ერთი რაც უნდა იმას ვთქვა, ყოველთვის ანუ for-ში შიგნით პირობები გამოიყოფა ცეტი მძიმეებით. გაუკეთე ინიციალიზება შემდეგ გავა ის შემდეგ ვამოწმებ პირობას იმ ნაკლებულს 4-ზე და შემდეგ ვაკეთებ იტერაციას. ასევე ახაც შეგვიძლია 1-ით გაზარდო ყოველ ბიძზე i, ან 10-ით გაზარდო, ან 10-ით შეამციო, პრობლემა არა. შემდეგ წერ ისე ჩქილებს და ბეჭდავ ა რამდენჯერ დაიბეჭდება ჰელი? 4 6 3 ჯერ თუ 5 ჯერ? 4 5 ჯერ. 4 ხილო. 4 და 4. უში 4 სულ მოკლებული. აა 4 ჯერ დაიბეჭდება რეალურად. და მოდი ვნახოთ ბარ ბიჯები. ეხლა ნახეთ აკრას ვიზავ ძალიან მარტივ რაღაც ვიზავ. აქ გავწერ ანუ ამას დაბეს დავწავ წინ და აქ ჩავწერ просто ის. ი ხო თვითონ ინტია, ანუ თვითონ ეს ი გამოიყენებ მე შიგნით ფორის ფრჩში. ეხლა მე რო გავუშვა დაბეჭდავს 0 1 2 3. ანუ თითოეულ ბიჭზე ი რას იყო იმას დაბეჭდავს. ეხლა მოდი გავუკეთ დებატი და უფრო კარგად ვიქნებით რა ხდება.
ესე იგი შემოვიდა კოდში და გადავიდა ფორზე. ხატრა? როგორ გააკეთო? როგორ გააკეთო? აა, როგორ? აა, აქ არჩენს ხო ის ნაცრი. ანუ აი კოდის მარცხენა მხარეს ნაცრისფერი ველი არის, იქ უნდა დააწვე მაუსის მარცხენა კლიკი და გაჩნდება წითელი რგოლი. ეს არის შენი bullet point-ი, საიდან გინდა რომ დაიწყო კოდზე დაკვირვება. ხენი? აი მაშინ დაულ და მოვა და გაჩვენე. ანუ დაიწყო კოდის შესრულება, მოახტინა ფორში არსებული იტერატორის, ანუ ცვლადის ინიციალიზება 0-ით, გადავიდა, შეამოწმა არის თუ არა ნაკლები. არის ნაკლები, ასე რომ ჩავიდა დაბლა შეასრულა კოდი. შემდეგ უნდა ანუ ფორის ბოლო ჩილში მივიდა და ავიდა მაგა. გაზარდა E1-ით ჩვეულებრივ. ისევ გადავიდა შეამოწმა, ჩავიდა და შეასრულა კოდი, ისევ გაზარდა E1-ით. აი დაბლა ახლა აკვირდები კი როგორ იზრდება. აი ეხა უკვე E არის ერთი სტორი. ა E5-ს დავაწექი კოდში ჩემშალი. ან მოკლედ ესე ძახიან დავაწექი. ანუ ეს პირველი ბიჭი გავიარეთ, მეორე ბიჭი გავიარეთ, ი უკვე გახდა. აი რომ მივიტანო ერთი სტოლიო ჯერ, ეხლა უკვე გახდა ორი სტოლი, ისევ შეამოწმა დაბეჭდა. შემდეგ ი უკვე გახდა სამი სტოლი, ისევ შეამოწმა დაბეჭდა და ი რო გახდა, აი რო გადავიდა და ოთხი სტოლი რო გახდა, შედარებისას აღარ შეასრულა გამოვიდა ფორ ციკლიდან. მივკითხე ხო? აი, დებაგიდან გაჩვა ხდება აი ამ სტოპ დებაგინგის წითელი კვადრატზე დაჭერით. ეხლა გავაკეთოთ ესეთი რაღაც. ანუ სახელების დარქმევა, ეხლა ანუ ამას ეძახიან ან რო დასეჭო თვითონ გუნდში perfect naming in C# მაგალითად. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ცვლადებს როგორ სახელებს დაახლოთ. ცვლადებს ფუნქციებს, კლასებს და ასე შემდეგ. იმისათვის რომ შემდეგ იყოს გასაგები, ეხლა მარტო მაგალითად. მაგალითად რო დაიწყო დიდი პროექტის კეთება და ცვლადებს დაახლო A, B, C, D და რო ამოწურო 3300 და მე გადავიდე სიტყვაზე. დაბლა ან თქვა მეხუთე დღეს როცა დავღრუნდე რაკოდა სადღაც ბოლოს 1000 ხალხზე ჩასული, შეიძლება დაგავიწყოს წინ რაღაც სხვა ცეფა A და ისე უნდა გამოაცხადო ახლა int a. ამ შემთხვევაში შენ წინ არსებულ აცვლაც თუ შეიძლება რაღაც მნიშვნელობა გადააწერ ახალ მნიშვნელობას. და ლოგიკა აიღო, იმიტომ ის a სხვა რაღაცას შეიძლება ეს a სხვა რაღაცას შეიძლება. ამიტომ საჭიროა რომ ცვლადებს ყოველთვის ეხმა ლოგიკური სახელი. ასევე აქვს თავისი წესი როგორ შეგვიძლია დაარქვა სახელები. ოღონდ ეს არ არის ანუ არის უბრალოდ სტანდარტი, მაგრამ არ არის სავალდებულო, ეს არის სასურველი. ანუ კლასებს და შემდეგ ამის რო შევქმნით უკვე კლასსაც უნდა დაარქვათ თუ არის ორი სიტყვიანი ორივე სიტყვა უნდა დაიწყო დიდი ასოთი. თუ არის ერთი სიტყვიანი პირველი სიტყვა უნდა დაიწყო დიდი ასოთი. მაგალითად კლას თუ ქვია students ეს უნდა იყოს დიდი. თუ ქვია time manager T უნდა იყოს დიდი, იმიტომ რომ პირველი სიტყვის პირველი ასოა და M უნდა იყოს დიდი, იმიტომ რომ მეორე სიტყვის პირველი ასოა. ცვლადთან დაკავშირებით ესეთი შეზღუდვა არ გვაქვს. უბრალოდ ესეთი სტანდარტი. ფაქტად აღშო თუ ერთ სიტყვიანია დაარქვით მხოლოდ პატარა ასოებით, მაგრამ შეგიძლია დაარქვა დიდი ასოებით, მაგრამ თუ სტანდარტ დაიცავთ, კარგი იქნება სხვა პროგრამისთვის, იმიტომ რომ სადღაც დაბლა მაგარ თუ დაინახა მხოლოდ name-ი int-ის გარეშე, მიხვდება რომ ესაც ცვლადი და არა ყველა მასივი ან ფუნქცია ასე შემდეგ. თუ არის ორი სიტყვიანი, პირველი სიტყვა დაიწყება პატარა ასოთი, მეორე სიტყვა უკვე დაიწყება დიდი ასოთი. რაც ახლა ფუნქციას იუნაიტ ისევა როგორც კლასი. ამ შემთხვევაში ხედავთ რომ ფუნქცია გამოდის. შემდეგ აკეთებიან ამ გაფუძებისთვის სწავლით დაგვრჩება ჩვენ რომ განსხვავდება სხვა ყველაფერთან თავისი ფრჩხილებით და ამას შემდეგ ვისწავლით რა. ახლა როგორ ან როგორ შეგიძლია წეროთ კოდი კარგად, ანუ რაღაცა სტანდარტები არის რომელშიც სასურველით რომ თუ ჩაждებით კოდის წერის დროს. ესე იგი პირველ რიგში გააკეთეთ აუცილებლად კომენტარები. ანუ თავიდანვე თუ შეიძლება კარგი იქნება. თუ არ გააკეთეთ არც არა პრობლემა, ესე იგი 95%. შემდეგ მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი რაცაა, იმიტომ რომ
ჩამიხედავს როგორც კოდებში მის წერილი ისე და არის საშინელება. ერთ ხაზზე, ანუ შეგიძლიათ წეროთ ერთ ხაზზე, შეგიძლიათ 1000 ხაზიანი კოდი დაწეროთ ერთ ხაზზე, მაგრამ არ ჩერდებათ ის და არ გავაკეთოთ ეს, იმიტომ რომ არ არის კარგი. წაკითხვადი არ არის ამ შემდეგ კოდი. იმიტომ რომ ამ კოდსა და ამ კოდის ჩანაცვლის შორის განსხვავება ეხა აშკარაა, იმიტომ რომ აქ ბევრად მარტივად ხდები და არ არის დაშვება და იქ ცოტა უფრო გიჭირს გარჩევა და არ არის კოდი კარგად წაკითხვადი და ანუ ეს აუცილებელია წერო კარგად წაკითხვადი კოდი. აი ეს როგორც არის თქვენ თვით, ანუ ყველა თითოეული ბრძანება წერია თითოეულ ხაზზე. და რას დაახავარია დააკვით ლოგიკური სახელი. მაგალითად, არ და უნდა აკვირთ A-ს, B-ს, C-ს, D-ს და ასოებს და შემდეგ არაფავთ მე 200-იან სიტყვაზე და ასე შემდეგ, ყოველთვის დააკვით ლოგიკური სახელი. ანუ ცვლადის სახელიდან მომხმარებელი არა და სხვა დეველოპერი ან ისევ თქვენ იგებდეთ რას ვიმახსოვროთ ამ ცვლადში. ა რა შეჭდება საერთოდ ეს ცვლა. და ამით აღმოჩენილა, ეხლა მოდი დავუბრუნდეთ ფუნქციებს. ციკლებზე. While dies transform forward. ამ გაჩნდა ის გაკეთება მინდა და რეალურად ორივე ანუ ერთ-ერთი რა შეიძლება გავაკეთო ორივეში. და გასწორება რეალურად სინტაქსური. მეტი არ ხო? ამ მუშაობის პრინციპით აი რაც გაჩვენეთ ესა. როგორ მოძრაობ ამ ჩემსულზე მინდა. კი, მაგრამ შემდეგ ნახავთ რომ რაღაცა შეუჩვეული ფორმის გამოყენება მოგინდება და რაღაცა შემდეგ ვაიმს. აი ეს რა, პროგრამა არის გავაკეთე. მაგრამ დუვალი, დუვალს ანდროიდ თვითონ არ უნდა იყოს. არ დაგჭირდება, მაგრამ შემდეგ დუვალზე გითხოთ. აი გავაკეთე, უბრალოდ არ პრინტავს ის. აი პლუსები რა. მოდი ეს რა კომენტარი. არის თორე მაშინ ფაქტესტიაც გაანდა ან ვის ეს რა დააკოპე ვიზუალურად შედა ან ეს ეტაცა მოძის ხოლმე ექსპრეს გამოდის ეხლა რა არის ფუნქცია ესე როგორც მაგათ რა ფუნქციაში შეგვიძლია გავაერთიანო ბრძანებების ერთობლიობა ბრძანებების თანმიმდევრობა და შემდეგ ამ ბრძანებების გადაკოპირების გარეშე ეს ფუნქცია გამოიყენოთ სხვაგან. აი რა წერია ინგლისში არ. ფუნქცია და შენ რკოდი და დაწერში გამოიყენოთ კოდის დაკვირვების გარეშე. ესე იგი მაგალა წერია ეს ტიაც. ფუნქცია ჩაიწერება ეს. პირველ რაცა წერ არის ეს ფუნქციის დასაბრუნებელი მნიშვნელობა. ანუ რაც ვიბრუნებს ფუნქცია. შემდეგ რაცა წერ, აი აქ. აი აქ. ეს არის ფუნქციის სახელი. შემდეგ აუცილებლად წერ ფრჩილებს და ეს არის ფუნქციის პარამეტრები, ანუ შენას აწვდი ფუნქციას, შენას გადასცემ ფუნქციას. ეს ყველაფერი იწერება ფრჩილებში. შემდეგ ჩამოდიხარ დაბლა, სისტემურ ფრჩილებში არის ფუნქცია, რაც გააკეთოს კოდი ამაზე. რას აკეთებს ყო ეს ფუნქცია რა ლოგიკა აქვს მით. და ფუნქციის სისტემურ ფრჩილებში შემდეგ უკვე ფუნქცია უკვე იხმება ფუნქციის კოდი აქვს. აი ეს return აუცილებლად. აი ეს არის ფუნქციის ორი ტიპი არსებობს. void ტიპი და სხვა ყველა დანარჩენი. ანუ ორი ტიპი რეალურია: ფუნქცია, რომელიც რაღაცას გვიბრუნებს და ფუნქცია, რომელიც არაფერს არ გვიბრუნებს. პროსტა რაღაცას აკეთებს და რჩება თავის მუშაობას. ესე იგი, როცა ფუნქცია არაფერს არ გვიბრუნებს, მაშინ აქ ტიპის მაგივრად დავწერ voids, v-პატარაშით შემიშეთნა თუში და ფუნქცია, რომელიც რაღაცას აგუნებს, დავწერ რას აგუნებს. მაგალითად, ამ შემთხვევაში შეგვიძლია გავაკეთოთ ეს დასკვნა: მაქვს ფუნქცია, რომელიც გვიბრუნებს გადაცემული ორი რიცხვის ჯამს და ეს ჩანს ხო ახლა. ესე იგი, ანუ გადაცემ ორ int ტიპის რიცხვს. int ტიპის რიცხვებს რო შევკრიბავ, რა ტიპის ცვლადი მექნება? int ისე. ანუ მიგუნებს int-ს ფუნქციას კი 3. გადაცემ ორი int ტიპის რიცხვს A-ს და B-ს, პირობითად A-ს და B-ს და მიგუნებს ამას ჯამს. ესე იგი, თუ გვაქვს void ამ შემთხვევაში შეიძლება გავაკეთო ესეთი რაღაცა.
ას პლუს ბ შევინახო რაღაც სლაიდში, ახალ სლაიდში და ის სლაიდი დავაბრუნო. ამას ახლა მაგალითში ნახავთ როგორ დავაბრუნოთ. ამ ფუნქციის გამოძახება, ეს ფუნქცია მინდა რომ რაღაც ახლა კოდში გამოვიყენო, ხო? უცბად შემდგა ორი რიცხვი მინდა ავიჯამო და არ მინდა რომ იქვე შევკრიბო, მინდა რომ ფუნქციას გავაკეთებინო. რა თქმა უნდა, მაგალითი პირობითია შეგვიძლია ფუნქციას გავაკეთებინო რაღაც ასტრონომიულ გამოთვლებით და უფრო ძველი კოდი ქონდეს. ამ შემთხვევაში ჯამი შეგვიძლია იქვე დაწერო, ხო? მაგრამ ეს მაგალითისთვისაა ესე. რაც გინდა ფუნქცია შეგვიძლია ის გავაკეთებინო. შემდეგ კოდში სადმე თუ შემხვდება და ახლა კოდია ცენტრიზმე სამე კოჩი მინდა რომ რაღაცა ორი რიცხვის ჯამი გავაკეთო, დავწერ ფუნქციის სახელს, გავხსნით შილს, გადავაწყვი პირველ რიცხვს, გადავაწყვი მეორე რიცხვს და ეს პასუხა დამიბრუნებს ჯამს. ეხლა მოდი გავაკეთოთ კოდი. მეგობრებო, ფუნქცია კეთდება static void main-ის გარეთ. მაგრამ აღარ გავაკეთებ jobs. ჯერ გავაკეთოთ მოდი int ტიპის ფუნქცია, რომელსაც ეთმობა 3. და გადავაწოდოთ ორი int ტიპის რიცხვი. პარამეტრები გამოიყოფა ძიმით. და გავაკეთოთ ესეთი რაღაც. ეხლა ნახეთ ხას მისვამს ციფერს 3-ზე. თქვენი აზრით რა ტიპის ერორი იყო? დიდი ასოთი არ ანუ დიდი ასოთი დავწერ პატარათი თუ სამი არის ერორი ეს არ გამოხედებული არ არის არა წერტილი მძიმე არის არა წერტილი არის მიწეს რომ ანუ ეს კოდი ანუ კომპილატორი ამ მომენტში ხო სინტაქს ამოწმებს წინ მიწერია დასაბუნებელი მნიშვნელობა მაგრამ მე არაფერს არ ვაგროვებ და სწორედ ამაზე მისვამს ხალს წერტილი მძიმე რაღაცა წერტილი მძიმე არ არის საჭირო როგორც მახსოვს ნახოთ ესე იგი არა კი, გავაკეთებ ახალ სვათს, რომელშიც დავიმახსოვრებ გადაცემული მნიშვნელობების ჯამს და შემდეგ დავაბრუნებ ახალ სვათს. და ეს ერორიც მოიხსნება, იმიტომ რომ დაინახა უკვე რეთარი დავწერე და რაღაცა სწავლობდი. ანუ კოდის წერის დროს ესეთი რაღაცები შეიძლება იქნება, რომ უბრალოდ იქამდე არ ჩავსულა რომ დამეწერა. და ამიტომ გამისვა ხაზი, მაგრამ ეს რა თქმა უნდა პრობლემას არაფერს არ არის. ვოიდ სამრო დაგვეწერა აღარ იქნებოდა, ხო? ა ვოიდი რა დამეწერა და მეთანი რა დამეწერა არა. აი ვოიდი რა თქო დამეწერა. აი ძალიან ხშირად მაგალითად როცა გინდა რომ ფუნქცია რაღაცა გააკეთები, ოღონდ პასუხი აღარ მიიღო, აი გააკეთო და მორჩა. აი მაგალითად მოხმარებელი რაღაცას დააწება და პროსტა ფუნქცია გაქვს, რომელიც თქვათ აი რა შეიტანა იმას გამომიჩენს ეკრანზე. ეს ხო ანუ ეკრანზე გამოჩენა ხო კონსოლ რაიტლაინი ეს არაფერს არ მიბრუნებს. აი ხა გავჩვენე. კაი. ესე იგი ფუნქცია შევქმნით. ეხა მინდა რომ ეს ფუნქცია გამოვიხენო. int main-ში გავაკეთებ რაღაც სლაიდს და აქ ყურებდა მეცე ჩემია დავარქვა იგივე სახელი იმ სლაიდს რაც მაქვს გამოყენებული ფუნქციაში. ეს სლაიდი მაგლა აი ფუნქციაში int არის ლოკალური სლაიდი. ანუ ამ სლაიდის ხანგრძლივობა, სიცოცხლის დრო არის ხოლო ფუნქციის შიგნით. ფუნქციაში შეკრა ფუნქცია რომ გამოვიდა ფუნქციის კოდში აღარ არის უკვე. Всё, ის а ჩემთვის უკვე მოკვდა, ანუ ესეთი კარგი ფისება აქვს C#-ს. Netframe-ს უბრალოდ. Garbage collector ხო არა ფუნქციას რომელიც ავტომატურად ასუფთავებს ვერსიებს. თუ დაინახა რომ მე რაღაცა აღარ ჭირდება იმ რაღაცას ვერსიებიდან ნიშნის. ხოლე როარ წამიშავოს ოპერატიული არაფერსები გადამოცემული ხო? აი მაგალითად მე რასაც გავაკეთე inflation თუ მე inflation-დან გარე გამოვედი და სხვა რაღაცას ვაკეთებ ან ამ ფუნქციაში რაც შექმნილი ყველა ვერსიებიდან წამიშავოს. წარმოიდგინეთ garbage collector-ი რო არ არსებობდეს ოპერატიულში დამიტოვებდა და უცხოდ გადამოცემული. არის კიდე ენები რომელსაც ხელით უნდა garbage collector-ის გამოძახება, ანუ უნდა უთხრა რომ ეს აღარ ჩდება და წამიშავოს. მაგრამ აი მაგარი კასკა აი C#-ში მაგათა დაგვი. C# ეს არ ჭირდება. C# თვითონ ხვდება, როცა არ ჭირდება რაღაც და ოპერატორი უცხოდა შლის. ამ შემთხვევაში ეს სწორედ იმიტომ ახსენებ რომ მე რო აქ ა დავარქვა რაიმე სლაიდს, ეს კომპლიტში იმ ასთან არ მოერთო. ის სხვა არის, ეს კი სხვა. გიგოთ ხო? ყველა. ესე იგი, გავაკეთეთ int a, რომელსაც მივანიჭე 3. შემდეგ გავაკეთეთ int b
იგივე რაღაც მოქმედებს ამაზეც, ანუ პრობლემა არ აქვს ეს. ეხა აქ ხას წვანე ხას მისვამს რომ ა გამოკერებული არ არის და ეს ჩვეული ვორნინგია, შეიძლება ვიბულებ ხოლმე ყველანაირად. და შემდეგ ვაკეთებ ესეთ რაღაცას. სამ უბრალოდ დიდი სამი და ნახეთ რა კაია ვიზუალ სტუდიო ფირო გავხსენ. კარგი, მაშინ ჯერ დავწერ და მე ვიგეთქვით ესე რა დავშვებ. აქ შემიძლია გადავწერ A, შემდეგ ძიმით გადავწერ B. მივხვდით ხო? კაი, აბა ხა არ მივიტან მაუს იმ თვითონ ხაზე და მითხარით რატო მისვამს ხას. ჩვენ თქვა. აი ვერაინას ფერმოთა ფუნქციას ვერ ხედავს. არა. ხედავს. იმ სამს ხედავს? აი კურენტიდან მიდადეთ. აი სამი არ მოკი. არა. ა მონსტაკი იდეაში მართალი ხო სტატიკური იმიდან მიზეთ, მაგრამ ა მოდი სტატიკს თავი დავალო. სტატიკი უბრალოდ. ამ სტატიკი რა არის ამას მე ვიცი, ფასები ფიქოს. კი, მაგრამ ამ შენ კომია ხო შეხება სიშარტი, მაგრამ კარგი, მაშინ ამ სტატიკს აფსი შემდეგ აკეთებს, როცა გავივლით კლასს. ეხლა დავიწყე ცოტა ხნ. კარგი, მაშინ ახლა ესე ვიტყვით, რომ გავუშვათ ფუნქციას, უფრო სწორად, კოდს რა მოხდება? ეკრიბო. კარგი, კონსოლშიაც გავუშვით, ესე ვიტყვით. აა, კონსოლში არის და რა ვიცი რა მაგრამ. ხარ საკონსოლს. ხარ? კი, იმიტომ რომ რა მოხდება, შეიძლება თქვა. კაი, გავუშვებ და კონსოლში არაფერი არ გამიტანა, აი ეს დეფოლტი. არ დაგუბეჭდია და? კი, იმიტომ რომ მე, ანუ ესეთი რაღაცა ხდება. აი მოდი ნახოთ საერთოდ რა მოხდება. აქ დავსვათ ბულეთ პუნქტი და გავუშვათ დედაგერი. ესე იგი, შემოვიდა კოდში, ანუ პირველს ასრულებს int main ფუნქციას, არ ეხება სანამ არ დაშჩილდება და ამას შეიძლება კომპილატორის პლუსი. შეიძლება შენ ფუნქცია კონდეს, რომელიც საერთოდ არ გამოიყენა და კონდეს ძალიან დიდი ფუნქცია. თუ არასოდეს არ გამოიყენა, მაშინ რატომ უნდა დააკომპილოს ყველა ფუნქცია, ხო? რატომ უნდა ახარჯოს ძირითადი რესურსი? ამიტომ სანამ ფუნქციას არ შევეხებით, ფუნქციაში არ ეხება კომპილატორი. გააკეთა ასვალის ინიციალიზება, შემდეგ გააკეთა ბესვალის ინიციალიზება, შემდეგ დაინახა ფუნქციას გადავაწერე ადამიანი და წავიდა ფუნქციაში. უბრალოდ გამოვიდა აფშიდან. ა ფუნქციაში არც ანუ დებაგერი ა უბრალოდ დებაგერმა არ მაჩვენა ფუნქციაში შევიდა. რეალურად ფუნქციაში შევიდა, გააკეთა თავში საქმე და გამოვიდა და როგორც ნახე, წეგან კომპილერში გამომიტანა არაფერი. ანუ ფუნქცია შევიდა თავისუფლად გაკეთდა გამოდა არაფერი არ გამოდა ნია იმიტომ რომ ფუნქცია როცა შევიდა და მიიღო 3 და 3 და ის შემდეგ შეკრიბა ახალსაც დაივასრო და უკან გამოგვაწოდა მე 3 არ არ დავყარე იმიტომ რომ არ დამიბეჭდავს და არც არაფერში არ შემინახავს მივხვდით აი ეს ხაზი მიბრუნებს x 3 და 3 ჯამს მაგრამ მე არაფერში არ შემინახე ანუ ძალიან უნდა მოვიქეცი ეხლა შემიძლია მე ეს რამეში შევინახო მაგალითად int d-ში. ხო? და შემდეგ დავგვეჭდო d. ეხლა რას გამოვიტანს? d-ს. აი d-ში რას შეინახოს? ჯამს. ჯამს, რაც დააბრუნა იმ. მაგრამ შეინახავს c-ში. ანუ c-ში. ხო, ანუ რეალურად c-ში რაც აი მას ინახავს, მაგრამ c-ს არა. ანუ C იქნება მოკვდა და იმ სა ანუ აკვეთ უკვე არის. მაგრამ რეალურად კი C-ში რაც არის შეიძლება. კარგი. ეხლა მე რო აი შევცვალო ესე. D-ში რა შეინახოს? ჯამს. კარგი. ამ შემთხვევაში? კარგი. მე მჭირდება ეხლა ესეთი ფუნქცია. ანუ ვიმემ S ვერ გავიგო რა თქვი? ან ნებისმიერი სახის კითხვა. უნდა ცოტა ერთი კითხვა კონსოლურ აიტლაინში C რო გამომეტანა რა შეიძლება აკეთო შეცვლა სამომავლო კონსოლ აიტლაინში C ვერ დაინახავს აი მარტივი იქ მოკვდა ამაზე ხა გამოსვლა ხალხს და მეკითხოს რომ C ამ კონტექსტში არ არსებობს იმიტომ რომ C შეხება ფუნქციაში ფუნქციიდან გამოვედი ამ გამოვედი რას ნიშნავს ფუნქციის ფრჩხილებში აღარვა ჩემთვის C აღარ არსებობს ამიტომ სწორედ ეხა აქ D მე დავაკვირდი პირობით აქ შემეთქო მე C დამეკვირდა. Просто კიდე ერთხელ აღვნიშნავ თქვენთვის რომ პრობლემა არ აქვს ამას.
Albert, right line-ში სამ 1 და 2 ამოგეჭოთ შეიძლება ვიდეო. კი, ეხლა მოჩვენებინა. ანუ შემიძლია აღარ დავხარჯო ზედმეტად ჩემი ძვირფასი მეხსიერება და პირდაპირ 3 A და B აი ესე დავუშვა. ანუ ანუ რა მოხდება? Console right line-ში შემოვა, ფუნქციაში გადავა, გადავაყენოს ორის, ფუნქცია რაღაცა დააბრუნებს და უკვე console right line-ში ვარ და პირდაპირ დავუშვებს. ეხლა რა გაუშვა? იქნება ი. მე რა მეტესი. აი, ჩვენ ახლა ინტი ყო მიქთებული 3-იანი და 6-იანი. დაბლის მიქთება რა დაგჭირდეს და ერთმანეთს მიმატება, ეს როგორ აღმოჩნდა? დაბლის მიქთება ხო? სამი. სამი აი, ინტის მაგრად მაგალითი ბესთან დაბლი იქნება, ხო? აა. მაგრამ აბა ვინ, ანუ რაიმე სახის შეცდომა თუ იქნება ვინმე სახის. ეხლა დაგაბრუნებელი აი, ახლა შეტყობას მიგდებს, რომ ანუ დაბლს ინტა ვერ გარდავქმნო და რატო? ჩემი ფუნქცია ელოდება 2-ცალ ინტ ტიპის სხვას და მე ვაწვი დაბლს. და ეცდება რომ გარდაქმნას, მაგრამ ვერ გარდაქმნას, თუ მე არ ვთხარი რომ გარდაქმნას. ამიტომ ეგონია ეს. და იქ რომ უნდა მაშინ აქაც უნდა შევცვალო, რომ პირველი გამოწოდებული რიცხვი, და მეორე გამოწოდებული რიცხვი იქნება დაბლა. ანუ აი ამას ზევით აცელია. ეხლა დაბლა ამბობ შეცდომა. რატო? იმიტომ რომ დაბლში გავამრავლე ინტზე და შევინახე ინტში. დაბლო ინტზე გავამრავლე იქნება დაბლი, ხო? ანუ ცოცა მძიმე, ანუ 10 წილადი რომ რაღაც თელზე გავამრავლო, ხო ისე 10 წილადი ეკიდება. ამიტომ აქაც უნდა შევცვალო. და აქაც თუ შევცვლი, ახლა კიდე ერთ ერთს ამომდებს. ფუნქციის ინტის ასთან. რაღაც რა შეგაკონებს? ანუ ეხლა დაბლს ვაბრუნებ, რეალურად იქ მწერი არის, რომ ინტს ვაბრუნებ. ანუ ისე უნდა შევცვალო. ზემოდან. გამიარა თუ შეცოდი ჩვენ გვიდია და ხო, ანუ უნიკალური. თავი დაგაჭირდა და ბაგაჟი და რა? სხვაგვის ტიპი უნიკალური არის. კი, მაგრამ მაგას მე რეგეთქვი, მაგრამ მე გადავა. ვარ არსებობს, ანუ ვარი არის ჯავასკრიპტიდან გამოიყენება, ანუ არეუბნები რა არის. რასაც დავნახსოვრებ, ის იქნება. ბოლო ნეგატ სუდ, იმიტომ კომპილატორს უფრო მეტი დრო შეჭდება, რომ გაარკვიოს შემიჩაცება. იდეაში JavaScript-ი, რომელიც გამოიყენება frontend-ში, აქტიურად არის ესეთი მარტივი ენა, რომ იქ არ მაქვს int-ი, string-ი, char-ი, იქ მაქვს მხოლოდ var. და რასაც შინ დავამახსოვრა, int-ი ხდება ის, თქვა, var c უდრის i x, c გახდება უცბად int-ი. სუჩი წლება. სუჩი შეიძლება. შეგიძლია ისე დავამახსოვრო, მაგრამ მო არ ეგ. სუჩი ანუ როგორც არის ესე, შეგიძლია var-ი, თან შეგიძლია მაგრამ ვარის მინუსი ის არის, რომ შემდეგ შეიძლება რომ მოგინდეს ორი ცალი თქვა მაგათ კონდეს რეალო ერთგან კონდეს დაახლოებული ერთიანი მეორეგან ტექსტი შეკრები დროს ამას მიაწერებს და შეტყობას არ მომდის არა ვარები არის მაშინ და ის ხომ მაინც დაახლოებული აწერებს არა ის უნდა გადაიყვანო გეუბნება რომ არა თქვა ტექსტი მაგათ ჯავასკრიპტ შეიძლება საერთოდ და აწერებს ეგრევე ის გარდაქმნის ანუ სტრინგები ფერს წერდა. კი, უბრალოდ ის უნდა, პროგრამის მაგალითი. აი, ხომ არის უნდა თქვას. ეხლა კიდევ ნახოთ რა არის პრობლემა. და არაფერი პრობლემა არ არის, ზოგი პრობლემა დაიწყოს ჩვენ რო ბავშვი. ეხლა მოდი ნახოთ ვოიდის მაგალითი. როცა რაღა ან მინდა რომ რაღაცა ეს ტრანს გავაკეთოთ. გადავაწყვი 3 რიცხვს და პროსტა განვიბეჭდოს ამ 3 რიცხვის ჯამი. დავიბეჭდოს, მეტი არ არაფერი არ დაგიბეჭდოს, პროსტა დავიბეჭდოს. გავაკეთებ ესე. გადავაკეთოთ ესე ვითად. მაქვს 3 რიცხვი. console right-line არ ჭირდება და აქ აკეთებ ესეთ რაღაცას. int-ის დასაბრუნებელი მნიშვნელობის მაგალითად, წერ void-ს, return, აი return-ზე უკვე მისვამს ხალხს. მაგრამ return-ს რო წაუშალო, რასაც აბრუნებს, უკვე აღარ მისვამს ხალხს. ანუ ამას მოკლედ გეტყვი და შემდეგ ამიხილე რა. ანუ return-ი ფუნქციაში ნებისმიერ დროს რო ეწეროს, ეს ნიშნავს კოდიდან გამოვიდეს. ანუ return-ი სადღაც დაინახოს ფუნქციის შესრულების დროს, გამოაგდებს ფუნქციიდან. ამიტომ return რაღაცა void ტიპის შემთხვევაში უკვე შეცდომა, მაგრამ მარტო return-ი შეიძლება რომ იყოს და ამას შემდეგზე გაჩვენებ რატო მოგვინდება რომ იყოს return-ი. რაცა გვინდა რომ ხელით შევწყვიტოთ რაღაც. და გავაკეთებ ესეთ რაღაცას.
ესე იგი, პროსტა დავაბეჭდი კონსოლში 100+B+C. ეხა აქ შეგდომა არის, იმიტომ რომ არ გამომიწოდებია C. და გამოვიძახეთ სამ ზარ მარტო. გადავაწყვეთ 100. აი ნახეთ, ეხა წეღა რატო თქვი რომ არა ან რაღაცა რომ მიდიოდა ჩვენიდან რო არ ჩვენა. აი ხა რატოა კანდი? ეს ჩვენი კომპილატორი. რო გავხსნით ჩხილს, აი დაბლა პატარა სული წერია, რომ სადღაც მაქვს void ტიპის საფუნქცია, რომელსაც უნდა სამი int ტიპის პარამეტრი. შევიხვალ პირველ პარამეტრს, დავწვა ძინებს, ეხა გააბოლდებს აი მეორე პარამეტრს. შუა ეხა მეორე პარამეტრი უნდა. შევიყვან მეორე პარამეტრს, დავსვა მძიმეს, შევიყვან მესამე პარამეტრს და ვсё, მორჩება ჩემი ხაზების გასმა და ყველაფერი იქნება რეგისტრი. ა, C C არ არის, მოდიში D. D, ხო, მესამე პარამეტრი D. ა, ზეგრძაცია. ანუ როგორ არის, ისე ხა დეკო, ჯერ გავუშვა. ანუ ეს რო ეხლა მე გავუშვა. პროსტა დავიმბეჭდი და ჯამი და მორჩა. ყველაფერი არაფერი უკარ აღარ დამოუკდა. აი ამ შემთხვევაში ჩვენება ორი. და დამიჯერე ძალ შეერ გამოდახჭირება ბუიტის გამოყენება. Ну, გაჩნია როგორ გადაწყვეტთ, რა. ეხლა კიდე ერთი კითხვა იყო, ზევით რომ C არ წერიოთ, როგორ იყო? ო, როგორ იყო? ინტში. ან როგორ არის, იცი? Int main-დან სამში რაც გადავეცი, განა დესკზავის x ფუნქციაში ზავის მნიშვნელობას 5. ზევით, ანუ C-ში ის იღებს 5. და შემდეგ C სექცია ისე როგორც მოიწოდა 5 ანუ მე აქედან შემიძლია სულ სხვა პარამეტრები გადავაწყვეტო, აი მაგალითად ეხა გაჩვენოთ.